დილა მშვიდობის 22 მაისი 8 საათი სრულდება დედაქალაქში და მთელ საქართველოში. მივესალმები ჩვენს მაყურებელს ტელევიზორზე და ჩვენს რადიო მსმენელს რადიო ჰერეთსა და რადიო თბილისზე გვიყურებთ ტელევიზორზე და გვისმენთ FM 102.8 და FM 93.5 ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. დავიწყოთ ნელ-ნელა ამბები გივი ბერიკაშვილისთვის ბიუსტის გახსნის შემდეგ. Ai amაზე ოდნავ მოგვიანებით საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი ახლო აღმოსავლეთის და ჩრდილოეთ აფრიკის 2017 წლის მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმში მონაწილეობს, რომელიც იორდანიაში იმართება. საქართველოს მთავრობის მეთაური ფორუმის გახსნის ცერემონიას დაესწრო, რომელზეც სიტყვით გამოვიდნენ იორდანიის პრინცი ალ-ჰუსეინ ბილ აბდულა მეორე, ესპანეთის მეფე ფილიპე მე-6, მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის დამფუძნებელი პროფესორი კლაუს შვაბი და უამრავი სხვა საპატიო სტუმარი თუ დამსწრე საზოგადოების წარმომადგენელი. სხვათა შორის შანსი არ გაუშვა ხელიდან და მეფე ფილიპე მე-6-მ საქართველოს პრემიერ-მინისტრს გიორგი კვირიკაშვილს გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციაში საქართველოს წარმატება მიულოცა და ზურაბ პოლოლიკაშვილს ნაყოფიერი საქმიანობა უსურვა. გარდა ამ მილოცვისა, პრემიერ-მინისტრმა ბევრი შეხვედრა გამართა. მისი ვებგვერდი იუწყება იორდანიის მეფესთან, მის კოლეგასთან იორდანიის პრემიერთან და ასევე ნორვეგიის საგარეო საქმეთა მინისტრთან შეხვედრებზე. გიორგი კვირიკაშვილი შეხვდა ეკონომიკური ფორუმის დამფუძნებელს პროფესორ კლაუს შვაბს და ეს შეხვედრები საკმაოდ საინტერესო მიმართულებით და სხვადასხვა პერსონებთან ასევე გრძელდება. Ai თბილისში დარჩენილებმა უпростоრად უცხოეთიდან შედარებით ახალმა დაბრუნებულმა ფინანსთა მინისტრის მოადგილემ საერთაშორისო სავალუტო ფონდთან შეხვედრაზე კი გაკოტრების კანონმდებლობაში ცვლილებები დაანონსა. ნიკოლოზ გაგუამ განაცხადა, რომ მიზანი რეაბილიტაციის პროცესის წახალისებაა. მან გაკოტრების საქმის წარმოების ოფიციალური სტატისტიკა მოიხმო, აღნიშნა, რომ გადახდის უნარიანობის პროცესი სამწუხაროდ უმეტესად გაკოტრებით სრულდება. კანონმდებლობის გადაწყობის მიზანიც სწორედ გაკოტრების თავიდან აცილებაა და რეაბილიტაციის რეჟიმისთვის მეტი შესაძლებლობების და შანსის მიცემა გახლავთ. კანონის საბოლოო ვერსია წლის ბოლოსთვის იქნება მზად. ფინანსთა მინისტრის დაუგეგმავი გამოსვლა საკონსტიტუციო ცვლილებების მომხრეთა და მოწინააღმდეგეთა შორის დავას მოყვა. კამაც ერთგვარად საერთაშორისო რეიტინგებში კი საქართველოს მაღალი მოსწრების მიუხედავად რამდენიმე კომპონენტის ჩამორჩენაზე ასევე Georgian Global Utilities დირექტორმა არჩილ გაჩიჩილაძემაც განაცხადა, სხვათა შორის გაკოტრების კანონის ხარვეზებსა და რეფერენდუმის გარეშე გადასახადის გაზრდის შესაძლებლობის ნეგატივზეც მათ პასუხად და პეშოს საქმის კურსში ჩასაყენებლად ნიკოლოზ გაგუამ განაცხადა, რომ საშუალო ასევე გრძელვადიან პერიოდში გადასახადის გაზრდა არ იგეგმება. მთავრობას არ აქვს არანაირი განზრახვა ან ინიციატივა საიმისოდ, რომ გადასახადები უახლოეს მომავალში ან საერთოდ ამ პერიოდში გაიზარდოს. ხო, შეგახსენებთ, რომ ეს ის შეხვედრა, სადაც სავალუტო ფონდმა საპარტნიორო ფონდი მაღალ ფისკალურ რისკებში მოიხსენია. მე არც თუ ორაზროვნა დღიმილით ბევრი არ ვიცის ფონზე 94 მუხლის და მისი კონსტიტუციიდან ამოღების შესახებ მომხრეებს ასიამოვნა, დამსწრე მომხრეებს საკუთარი პოზიციით, რომელიც მე პირადად საერთოდ არ გამკვირვებია, სავალუტო ფონდია და იმიტომ. და კიდევ ახალი ამბავი გახლავთ ის, რომ პრეზიდენტი მარგველაშვილი ასევე უჭერს მხარს ამ მუხლის კონსტიტუციიდან ამოღებას. მოკლედ, მე მგონია, რომ რეზო ჭეიშვილი და ელდერ შენგელაია მაგრად მოწდებოდნენ ისეთი სიუჟეტი ვითარდება სახელმწიფო ვერტიკალში მერწმუნეთ ასია. მოდი ორშაბათს ცოტა უცხოეთზეც ვისაუბროთ. პრეზიდენტმა ტრამპმა დონალდ ტრამპმა ისე აირდა-აირია თავის გარშემო ყველაფერი, რომ დალაგებულზე გადაწყვიტა საგარეო საქმეებსაც მიხედოს და დაგეგმა თავისი პირველი გასვლა სამშობლოდან საუდის არაბეთი, ისრაელი, ვატიკანი და ბრიუსელი. Ai ესეთი მიმართულებები აირჩია მან თავის პირველ გასვლაზე, გასაგებიც არის ალბათ რატომ, თუმცა ალბათ გაინტერესებთ რატომ წავიდა ტრამპი მაინდა-მაინც საუდის არაბეთში. ერთ-ერთი მიზეზი
მე მგონი გითხარით თუ არა და აი აგერ გეტყვით რომ 300 მილიარდი დოლარის კონტრაქტები საკმაოდ დიდი ფუფუნებაა, რაც დონალდ ტრამპმა გააფორმა საუდის არაბეთში. დღეს არავისთვის დასამალი არ არის რომ ქვეყნებს და მის ლიდერებს უწევთ უსერიოზულესი კონკურენცია ინვესტიციებისთვის. მეორე მიზეზიც ასევე ციფრებს უკავშირდება და აგერ რამდენიმე მათგანი, რომელიც ამას წინათ ქართულმა Forbes-მა გამოაქვეყნა. 2016 წელს ნედლი ნავთობის ექსპორტიორ ქვეყანათა შორის კვლავ საუდის არაბეთი ლიდერობს, რომელიც ნავთობის ექსპორტისგან 136 მილიარდზე მეტ დოლარს შემოსავალს ნახულობს და მისი წილი მსოფლიო ნავთობის ექსპორტში 20%-ზე მეტია. მეორე ადგილზე რუსეთია, საკმაოდ დიდი ჩამორჩენით, მაგრამ ციფრი მნიშვნელოვანია, 73.7 მილიარდი დოლარის ნავთობის ექსპორტის განხორციელება 2016 წელს, რაც მსოფლიო ექსპორტის თითქმის 11%-ია, 10.9. 2016 წელს ჯამში მსოფლიოში 678 მილიარდი დოლარის ნავთობის ექსპორტი განხორციელდა, რაც მთლიანი მსოფლიო ექსპორტის 4.3% გახლავდა. გასულ წელს მსოფლიო ექსპორტში ნავთობმა პირველობა ავტომობილებს დაუთმო 2015 წელთან შედარებით. 2016 წელს ექსპორტირებული ნავთობის ღირებულება 11.9%-ით არის შემცირებული, ხოლო 2012 წლიდან კი თითქმის 60%-ით შემცირდა ნედლი ნავთობის ფასი. კიდევ ერთი გამორჩეული ვიდეო გავრცელდა, სადაც დონალდ ტრამპი თავისი დელეგაციის წევრებთან ერთად ადგილობრივ რიტუალში იღებს მონაწილეობას. თქვენ ახლა კადრში ხედავთ ამ რიტუალს. მას შემდეგ შედარებით ცეკვაში მოქნილი სახელმწიფო მინისტრი რეკს ტაილერსონი ენაცვლება, რომელსაც რამდენიმე შეიხის ან მინისტრის რიგში მხარს ამერიკის ვაჭრობის და კომერციის დეპარტამენტი, ანუ დეპარტამენტის მდივანი, ანუ იგივე მინისტრი ვილბურ როსი უბავს მხარს შტატების დელეგაციის წევრებისთვის. წევრებს აშკარად ეთყობათ, რომ ეს რიტუალური ცეკვა შედარებით სიურპრიზი აღმოჩნდა, თორე დარწმუნებული ვარ, უკეთ მოემზადებოდნენ ელასტიურობაში. ეთყობა არც პროტოკოლის უფროსი უარგად, აბა ეხლა ჩვენი გიორგი მირცხულავა, საქართველოს მთავრობის პროტოკოლის სამსახურის უფროსი რო ყოფილიყო ამ ვიზიტის მომზადებაში. ცეცხლს დაანთებდნენ ჩვენი ქართველები, ისე მოემზადებდნენ მათ ცეკვას და მთლიანად ვიზიტს ჩემი გიორგი. თან ვიზიტის საინვესტიციო მონაგარი 300 მილიარდის კონტრაქტები. ან გნებავთ 30-ის. ან თუნდაც 3 მილიარდი ყოფილიყო. მე ვიცეკვებდი მათ მაგივრად თუნდაც ლამბადა შუაგულ ელ-რიადში. არ ამგონი ამისთვის ჯილდო მიმეღო მსგავსად დონალდ ტრამპისა, მაგრამ აი 3 მილიარდის ინვესტიცია კი ნაღდად დახატავდა ჩვენს ქვეყანას. და ვიდრე საუდის არაბეთში წავიდოდა, დონალდ ტრამპი საკმაოდ სერიოზულ პოლიტიკურ სკანდალში გაეხვა და რეჯეპ ტაიპ ერდოგანის მიღებაც მოასწრო. დიახ, ეს სწორედ ის დღეა, როცა ვაშინგტონში თურქეთის საელჩოს პირდაპირ რამდენიმე ათეული სომეხი და ქურდები შეიკრიბნენ, რომლებიც გვარიანად დაასილაქეს თურქეთის პრეზიდენტის დაცვისა და სპეცსამსახურის წარმომადგენლება. ამერიკის ხმა ავრცელებს ვიდეო კადრებს, სადაც ჩანს, რომ საელჩოს სპეციალური შესასვლელიდან ამას ყველაფერს პირადად პრეზიდენტი ერდოგანი ადევნებდა თვალს. ასეა თქვენ ახლა კაცში სწორედ თურქეთის პრეზიდენტს და პროტესტანტების ცემის კადრებს ხედავთ. კარგი, მაინდა-მაინც დასილაქება და ცემატყება არ გვინდა, მით უმეტეს დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან საინტერესოდ იქნება სულ მალე რამდენიმე წამში მიმოფენილი ჩვენი საქმიანი დილის სტუდია. მე მივესალმები ანა ლაპიაშვილს, დილა მშვიდობის ანა, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან საინტერესო პროლოგი მოამზადოთ. დილა მშვიდობის გიორგი, არ იქნებოდა ცუდი ლამბადა და 3 მილიარდის ინვესტიცია. ჩვენ კი საინტერესო ამბები გვაქვს დილით. დღეს ირაკლი ფარჯიანის დაბადების დღე არის, სწორედ მისი უპირველეს აღნიშნავთ მინიატურების და ხშირად რელიგიურ თემატიკაზე მომუშავე მხატვარი 22 მაისს 1950 წელს დაიბადა. ავტორს
ერთსა და იმავე თემაზე რამდენიმე ნახატიც აქვს შექმნილი და ყველაზე ხშირად მაინც ხარებას ხატავდა. მისი ხელით არის გადაწერილი და დასურათებული იოანეს მარკოვისა და ლუკას სახარება და ასევე ჰომეროსის ოდისეა, გოთეს ფაუსტი და სხვა. როგორი გადასვლა ეს? შენი მისამებიდან უამრავი პორტრეტი აქვს მას შექმნილი და მათ შორის ოჯახის წევრების და მეგობრების. პარტიანის ჩამფლობა აღნიშნავს, რომ 20 წლის ასაკში შეერყა და ტუბერკულოზის დაწყებითი სტადია სწორედ ამ პერიოდიდან ჰქონდა და დროთა განმავლობაში გაურთულდა კიდეც სწორედ სუსტი ფილტვების გამო ძალიან ადრე გარდაიცვალა და მკურნალობის ნაცვლად ის უფრო მეტად ართულებდა მის სამუშაო პროცესს ჯანმრთელობიდან გამომდინარე. 91 წლის 23 დეკემბერს 41 წლის ასაკში დაიღუპა. მოგეთ პარჯანის ბიოგრაფია ვაგნერის მუსიკის ფონზე შემთხვევითი არ არის და გერმანელი საოპერო კომპოზიტორი, დირიჟორი და ფილოსოფოსი რიჰარდ ვაგნერი სოფლის კლასიკოსების სიაში საპატიო ადგილს იკავებს, შესაბამისად საქმიანი დილის ეთერშიც. ვაგნერი 1813 წლის 22 მაისს ლაიფციგში დაიბადა და მის ბიოგრაფიაში ძალიან ბევრი რთული ეპიზოდია და ოჯახური პრობლემა, მამის დაკარგვა, მოგვიანებით მამინაცვალის გარდაცვალება და გაჭირვების წლები, როდესაც მრავალშვილიან დედას ბავშვებისათვის საჭმლის ფული არ ჰქონდა. ამის მიუხედავად 1829 წელს მან პირველად მოისმინა ბეთჰოვენის მე-9 სიმფონია, რამაც მასზე წარუშველი შთაბეჭდილება დატოვა და ძალიან ნიჭიერი გამორჩეული სტუდენტი აღმოჩნდა ამ ყველაფრის ფონზე. 1833 წელს მისი პირველი რიგით მესამე ოპერა ფერიები დაიდგა, რომელსაც მალევე მოყვა სიყვარულის აკრძალვა და იმავე წლის ბოლოს კომპოზიტორი უკვე ვურცბერგის თეატრში მუსიკალური გუნდის მასწავლებადაც დაენიშნა. საკმაოდ მრავალფეროვანი ბიოგრაფია აქვს, გერმანიიდან არაერთხელ გადაინაცვლა სხვადასხვა ქვეყანაში და ბევრი ქვეყნის თქვათ მაღალი თანამდებობებიც მოიარა, თუმცა საბოლოო ჯამში პრინციპში ის მაინც საოპერო ხელოვნებისათვის განსაკუთრებულ ავტორად რჩება. აი კიდევ რით არის დღევანდელი დღე გამორჩეული, ამას მოკლე კალენდრის სკოლაში ვნახავთ. გაეროს გენერალურმა ასამბლეამ 22 მაისი ბიომრავალფეროვნების საერთაშორისო დღედ გამოაცხადა. 2000 წლიდან მთელ მსოფლიოში ამ დღის აღნიშვნა მიზნად ისახავს ხელი შეუწყოს ბიომრავალფეროვნების დაცვას. მოსახლეობას ინფორმაცია მიეწოდება ფლორისა და ფაუნის ენდემებისა და ბიომრავალფეროვნებაში მათი როლის შესახებ. უკანასკნელი საუკუნეების განმავლობაში ცხოველთა და მცენარეთა მრავალი სახეობის საცხოვრებელი გარემო დაირღვა ანთროპოგენული ფაქტორის გამო. ეს მოხდა მსოფლიოს ყველა ქვეყანაში, მათ შორის საქართველოშიც. 1851 წლის 22 მაისს გურიაში აჯანყება დაიწყო რუსეთის იმპერიის მმართველობის წინააღმდეგ მოსახლეობის ყველა ფენის, მათ შორის თავად-აზნაურობის დიდი ნაწილი გამოვიდა. ხალხი უკმაყოფილო იყო ფეოდალური ექსპლუატაციის ზრდით, მძიმე სახელმწიფო გადასახადებით, სამხედრო და სამოქალაქო მოხელეთა თვითნებობით, იმით რომ საქმის წარმოება რუსულ ენაზე გახდა სავალდებულო. აჯანყების უშუალო მიზეზი კი გახდა კანონი, რომლის მიხედვით სახელმწიფო გადასახადები 1851 წლიდან ფულადის სახით უნდა აკრეფილიყო. ივლის-აგვისტოში აჯანყება საყოველთაო ხასიათი მიიღო. მასში 7200-მდე კაცი მონაწილეობდა. ხელვარებამ მოიცვა იმერეთისა და სამეგრელოს ზოგიერთი სოფელით. საბოლოოდ გურიის აჯანყება სექტემბერში მარცხით დასრულდა. მეფის მთავრობამ მოძრაობის 50 მეთაური ქუთაისის ციხეში ჩასვა. შემდეგ კი სამხედრო წესით გაასამართლა, თუმცა 1852 წელს ხალხის ახალი მღელვარების თავიდანაცილების მიზნით ყველა გაათავისუფლა. 1977 წლის 22 მაისს სახელგანთქმული აღმოსავლეთის ექსპრესის ბოლო რეისი შედგა. ამ პოპულარულ სარკინიგზო ტრანსპორტს მეორენაირად ორიენტ ექსპრესსაც ეძახდნენ. თავდაპირველად მარშრუტი, რომელიც პირველად 1883 წელს შედგა პარიზსა და რუმინეთის ქალაქ ჯურჯუს შორის მონაკვეთზე ამოქმედდა. ვაგონების შემადგენლობა მიუნხენისა და ვენის გავლით დადიოდა. ბოლო მატარებელი პარიზის სტამბოლის მიმართულებით 22 მაისს გავიდა. პოპულარული ორიენტ ექსპრესი ხშირად ჩნდებოდა წიგნებსა და ფილმებში და როგორც წესი საიდუმლო ინტრიგების ადგილს წარმოადგენდა. აღმოსავლეთის ექსპრესშია გადაღებული ჯეიმს ბონდის ხიფათიანი თავგადასავლების ბევრი ეპიზოდიც. კიდევ ერთი კარგი ამბავი გვაქვს თქვენთვის. ქართველმა პოპ მომღერალმა სალიომ American Music Awards-ზე მაისის კონკურსში გაიმარჯვა და ამის შესახებ სოვაი უწყება. მედია საშუალებები წერენ, რომ I Know You Know Me საუკეთესო პოპ სიმღერად არის აღიარებული. მედიის ცნობით სხვათა შორის კონკურსში გამარჯვება ამერიკის შეერთებული შტატების წამყვან რადიოებში სიმღერის პერმანენტულ გაშვებას გულისხმობს. გავიმარჯვე 100-ზე მეტი კონკურსანტიდან. მე ამირჩიე სიმღერა ლოს-ანჯელესში, ნიუ-იორკსა და ლონდონში რადიოში გავაწერს
უნივერსალიო სოციალურ ქსელში. აკადემია Music Award-ი ლოს-ანჯელესში დაარსდა და მსოფლიოს მასშტაბით პერსპექტიული მუსიკოსების მხარდაჭერას ემსახურება. პრემია კი ორიენტირებულია იმ შემსრულებლებზე, რომელსაც მსოფლიო ბაზარზე მოხვედრას სურთ და მათი შემოქმედების პროფესიული აღიარებით არიან დაინტერესებული. წარმატებას უსურვებს ალმე კორკოტაშვილს, მით უმეტეს ასეთ საინტერესო პერსპექტივებშია პრინციპში უკვე სერიოზული წარმატებები და მიღწევები. წარმატებები ალმე კორკოტაშვილს. დღეს 22 მაისია, მართალია ერთი დღით დავწვით, მაგრამ ამის გამოტევება მაინც არ შეიძლება. არც ერთ შემთხვევაში გუშინ სოფიკო ჭიაურელის დაბადების დღე იყო, მას 80 წელი შეუსრულდებოდა. მე არ ვიცი რამდენად აღნიშნეს ქართულმა ტელევიზიებმა გამორჩეული ოჯახიშვილის და ქალბატონის იუბილე. სოციალურ დიდად არც მაინტერესებს ხვევის ნარატივი ამ თემაზე. ფაქტია, რომ ჩვენს ლეგენდებს მეტი გაფრთხილება და პატივისცემა სჭირდება სიცოცხლეშივე. მიხარია, რომ სოფიკო ჭიაურელი ამ სიყვარულს ყოველ ფეხის ნაბიჯზე გზნობდა. გულოცავთ საქმიანი დილის სახელით მის ოჯახს და თაყვანისმცემლებს, ანუ მთელ საქართველოს ქალბატონი სოფიკოს იუბილეს და დაანონსებული გივი ბერიკაშვილი და მისი ბიუსტი, რომლის გახსნა პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმაც მოასწრო დამსწრე საზოგადოებასთან და წარმომადგენლებთან ერთად. სოფიკო ჭიაურელს და გივი ბერიკაშვილს ბევრი ერთობლივი წარმოდგენით ყავდა განებივრებული ქართველი თუ უცხოელი მაყურებელი, თუმცა აი ქურთისარეს და ალექსანდრე ჩინჩახელის დუეტი მაინც გამორჩეული იყო სარეს არაჩვეულებრივი შესრულებით. აბა შენ დაუკარე. მოკლედ ასეა, ყველას დიდი მადლობა, ვინც დილიდან ჩაერთეთ და დილას იწყებთ საქმიანად, ვინც კვირას იწყებთ საქმიანად, დამერწმუნეთ, რომ ეს არის თქვენი წარმატებულობის, შემოსავლიანობის, გაზრდის და რა ვიცი, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ, რაღაც მთავარია ჯანმრთელობასთან ერთად. მოკლედ დილას ვიწყებთ საქმიანად და მოდი გადავხედოთ ახლა ორშაბათის ძალიან სერიოზულ სტუმრიანობას, რაგველის შემდეგი 3 საათის განმავლობაში საქმიანი დილის ეთერში. 22 მაისის საქმიანად დაწყებისათვის დილიდან ზრუნავენ ADvanis დამფუძნებლები ქეთო პაიჭაძე და ქეთევან ჯაუშვილი, თამარ ბაგრატია გარემოს ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე, გიორგი ჩოგოვაძე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის თავმჯდომარე, სოფო გელავა მედიის განვითარების ფონდის კვლევარი და ანდრია კაკაბაძე მითების დეტექტორის ლაბორატორიის სტუდენტი. ვიკა ქარდავა პროფეტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი საქმიან ორშაბათს კარტოზიას ქუჩიდან დაიწყებს და შორენა დარჩიაშვილს მკვადრატი უძრავი ქონების გენერალური დირექტორის მოადგილეს გაყიდვებისა და მარკეტინგის მიმართულებით და ირაკლი ბერიძეს მკვადრატი უძრავი ქონების განვითარებისა და პროექტების მართვის დეპარტამენტის უფროსი მასპინძლებს. რა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტევე პირველზე. დილა საქმიანია, რა თქმა უნდა ტევე პირველზე, ასევე გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით, ვიყურებთ სოციალურ ქსელში, გვესაუბრებით და გმადლობთ კომენტარებისთვის. მადლობა ანა ლაპიაშვილს, რომელიც გვერდება საინფორმაციო მე დავუშვენდი ანა მუშაობ, შეხედე რა ხდება ჩემს უკან. ფარჯიანის მოტივები მე დავით ქართველიშვილი საბოლოოდ ჩამოყალიბდი, რომ არის რაჭველი. იმიტომ რომ ფაქტია რომ ბეკა ბაციკაძე იამაყებს ამ ყველაფრით. მაგრამ მაინც არის ბეკა ბაციკაძე დადუდვალი, რომელიც მეგონი წამს არ ტოვებს, რომ თავის მშობლიურ რაჭას არ მიაშუროს. მოკლედ
საქმიანი დილის სტუდია ირაკლი ფარჯიანის არაჩვეულებრივი ილუსტრაციებით არის დამშვენებული. კიდევ ერთხელ ულოცავ დიდი პატივისცემით ირაკლი ფარჯიანის ოჯახს მის იუბილეს. ეს ერთ-ერთი გამოჩეული ტალანტი იყო ქართულ სახვით ხელოვნებაში. კარგი, ანა, ეკონომიკის და ბიზნესის დროა, ისედაც ბევრი სარე და ამბავი ქონდა. ლამბადა სარე ტრამპი. აი, ჩვეულებრივი დილა იმისათვის, რომ საქმიანად დავიწყოთ ეს კვირა და რა თქმა უნდა იყოს წარმატებისთვის ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინაპირობა. თუმცა როგორი არის გასული კვირის და ამ უქმეების მონაგარი ბიზნესსა და ეკონომიკაში სულ რამდენიმე წამში გავიგებთ. ეს 17 წლის იანვარ-აპრილში საქართველოში საქონლით საგარეო სავაჭრო ბრუნვამ 3 მილიარდ 91 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამის მაჩვენებლზე 17%-ით მეტია. აქედან ექსპორტი 788 მილიონი ამერიკული დოლარია, ანუ 30%-ით მეტი, ხოლო იმპორტი 2 მილიარდ 303 მილიონი ამერიკული დოლარია. საქსტატის ინფორმაციით, საქართველოს უარყოფითმა სავაჭრო ბალანსმა 2017 წლის იანვარ-აპრილში მილიარდ 515 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა და საგარეო სავაჭრო ბრუნვის 59%-ია ეს. ამავე პერიოდში ექსპორტმა რეექსპორტის გარეშე 636 მილიონი ამერიკული დოლარი დააფიქსირა, რაც 30%-ით აღემატება წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელს. 2017 წლის იანვარ-აპრილში ასევე საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვამ ევროკავშირის ქვეყნებთან 859 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც ასევე წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელზე 19%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. აქედან ექსპორტი 195 მილიონი ამერიკული დოლარი იყო, ხოლო იმპორტი 654 მილიონი ამერიკული დოლარი. საქართველოს საგარეო სავაჭრო ბრუნვაში ამ ქვეყნების წილმა 27% შეადგინა, მათ შორის ექსპორტში 25% და იმპორტში 28%. ევროკავშირის ქვეყნებზე მოდიოდა საგარეო დეფიციტის 30%-ით. ესეთ ქვეყნებთან საგარეო სავაჭრო ბრუნვა ამავე 2017 წლის იანვარ-აპრილის პერიოდში მილიარდ 27 მილიონი ამერიკული დოლარი იყო. სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი კი უჩვენებს თუ რამდენად ზვირდება ან იაფდება სამრეწველო პროდუქციის წარმოება საქართველოში და ეს ინდექსი მიმდინარე წლის აპრილში წინათვის მონაცემებთან შედარებით, ანუ მარტთან შედარებით 1.3%-ით არის შემცირებული, ხოლო 2016 წლის აპრილთან შედარებით 9%-ით გაზრდილი. 2010 წელთან თუ შევადარებთ, მაშინ გამოდის, რომ პროდუქციის წარმოება 33%-ით მეტ დანახარჯს მოითხოვს. ბოლო 1 წლის განმავლობაში კი მუშაობელი მრეწველობის პროდუქციის წარმოება 8.6%-ით გაძვირდა, მათ შორის საკვები პროდუქტების და თამბაქოს წარმოება გაძვირებულია 8.3%-ით, ლითონის მზა-ნაწარმის წარმოება კი 32.1%-ით, რეზინისა და პლასმასის ნაწარმი 6.5%-ით, ელექტროენერგიის, წყლის და აირის წარმოება განაწილება კი 9.4%-ით. ტექსტილისა და ტექსტილის ნაწარმის წარმოების შემთხვევაში, ამ შემთხვევაში გაიაფების მაჩვენებელი 23.1%-იანია. და აქვე ტოპათეული 2017 წლის იანვარ-აპრილში საქართველოში იმპორტირებული პროდუქციისა პირველ ადგილზე ნავთობი და ნავთობპროდუქტებია და ჯამში 180 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა და მთელი იმპორტის 7.8%-ს იკავებს. წინა წელთან შედარებით ასევე იმპორტირებული ნავთობის ღირებულება 45 მილიონი დოლარით არის გაზრდილი. მეორე ადგილზე კი ბუნებრივი აირია 158 მილიონი დოლარით. მესამე ადგილს მსუბუქი ავტომობილების იმპორტი იკავებს და ჯამში 145 მილიონი დოლარია, თუმცა გასულ წელთან შედარებით ეს მონაცემი ამ შემთხვევაში შემცირებულია. რამდენიმე დღეში აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო ბათუმში გმირთა ხეივანში განთავსებულ 3 ობიექტს პირობებიან აუქციონზე გამოიტანს. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის რამაზ ბოლქვაძის განცხადებით, ამ ობიექტების გასხვისებიდან ბიუჯეტი მინიმუმ 4.5 მილიონ ლარს ელოდება, რაც შეეხება ინვესტიციებს, სამივე ობიექტის საინვესტიციო პორტფელი მინიმუმ 80 მილიონ ლარს შეადგენს. მინისტრის თქმით, პირობებიან აუქციონზე გამოტანილი ლოტებით ბათუმში სასტუმროების, საცხოვრებელი სახლის, ბიზნეს ცენტრის
და პირველად ბათუმში მინიმუმ 300 ავტომობილზე გათვლილი ავტოპარკინგის მშენებლობაა დაგეგმილი. აუქციონის პირობების თანახმადვე სამივე პროექტის ექსპლუატაციაში შესვლა შესაბამისი ხელშეკრულების გაფორმებიდან 60 თვის ვადაში უნდა მოხდეს. დაგეგმარების მიხედვით კი ხეივანი სულ 14 საინვესტიციო მიწის ნაკვეთად არის დაყოფილი, რომლის ათვისებაც 3 ეტაპად განხორციელდება. ბათუმში მიმდინარე პერიოდში კი თანამედროვე სტანდარტების სასტუმრო Sky Tower-ი გაიხსნა. მეტრო ატლას ჯორჯია მრავალფუნქციური სასტუმროს მშენებლობაში 20 მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელა. თანამედროვე სტანდარტებით აშენებულ 21 სართულიან სასტუმროში სულ 101 ევროპული სტანდარტების შესაბამისი ნომერია. 94 სტანდარტული და 7 ლუქსის ტიპის. მრავალფუნქციური სასტუმრო უზრუნველყოფილია პარკინგით და ასევე თანამედროვე ტექნოლოგიებით. აღჭურვილია სპა და გამაჯანსაღებელი ცენტრით. გარდა ამისა, სასტუმროში საპრეზიდენტო ნომერიც არის, მათ შორის საკონფერენციო დარბაზი, რესტორანი, კაზინო, ღამის კლუბი და სხვა ობიექტები. სასტუმროს 21 სართულზე კი Sky Bar-ი ტერასით ფუნქციონირებს და ამ ეტაპზე 90 ადამიანია იქ დასაქმებული. მწვანელის მწარმოებელი კომპანია ჰერბიოს ხელმძღვანელი ზურაბ ჯანელიძე ამბობს, რომ პრობლემის გამო, რომელიც ქართული პროდუქციის ევროკავშირში გატანას უკავშირდება, დიდ მასშტაბებზე შესაბამისად წარმოება ვერ გადის. ის აღნიშნავს, რომ ბოსტნეულის და მწვანელის წარმოებაში იმერეთში არასეზონურ პერიოდში დაახლოებით 100 მილიონამდე დოლარის ღირებულების საექსპორტო პროდუქცია იქმნება ჩარევის გარეშე. ჯანელიძის განმარტებით ეს მასშტაბი იქიდან გამომდინარეა, რომ სფერო ყოველგვარი დახმარების გარეშე ფუნქციონირებს და აღნიშნავს, რომ ყველაფერთან ერთად ექსპორტის მთავარი პრობლემა ის არის, რომ პროდუქციის შესაბამისი მოცულობები საქართველოში უბრალოდ არ არსებობს. კომპანიის ხელმძღვანელი აღნიშნავს, რომ ევროკავშირის ქვეყნებიდან დამკვეთები მუდმივად ითხოვენ მიწოდების უწყვეტობას, რაც კრიტიკული მოცულობების გარეშე შეუძლებელია. მნიშვნელოვანი არის საბანკო სექტორის ცოტა ისეთი მოქნილი დამოკიდებულება ამ მიმართულებებით, რათა მეწარმემ ბანკში არა თქვათ უცხო დაინახოს, არამედ კომპანიონი, პარტნიორი და ასე შემდეგ. ალბათ სახელმწიფომ და სხვა დონორმა ორგანიზაციებმაც უნდა იფიქრონ იმაზე, რომ რა თქმა უნდა ბევრი რაღაცები გეთება ქვეყანაში, რასაც ჩვენ ვიცნობთ, ხედავთ კიდეც ამას, მაგრამ ცოტა გაბედული ნაბიჯები არის გასაკეთებელი პირველი რაც ვთქვი საბანკო სექტორთან მიმართულებით, შემდგომ პროდუქციის სერტიფიცირებასთან დაკავშირებულ საკითხებში აქ მაქვს ლაპარაკი პირველად წარმოებაში, სადაც საკმაოდ დიდი თანხები არის საჭირო ფერმერისაგან, რომ მიიღოს ესა თუ ის სტანდარტი დაინერგოს საწარმოში. სამეგრელოში სტიქიამ ახალგაზრდა ფერმერი მინდია ქავთარაძე დააზარალა, წყალდიდობამ დატბორა ფუტკრის სკები, სულ განადგურებულია 750 ფუტკარი. საჩინოს წარმომადგენელი, რომელიც გეგმავდა, რომ უახლოეს პერიოდში სწორედ ევროკავშირის ბაზარზე წარადგინა საკუთარი პროდუქცია, ახლა უკვე ზარალს ითვლის. მინდია ქავთარაძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში დილიდან საქმიანად. დილა მშვიდობის, ბატონ მინდია, მადლობა იმისთვის, რომ დილა საქმიანად იწყებთ. პირველ რიგში მინდა კითხო იმ ზარალის შესახებ, რომელიც უამინდობამ გამოიწვია, თუ მოხერხდა რაიმე ტიპის დახმარება ან გადარჩენა სკების და ფუტკრების შესაბამისად სტიქიის მიუხედავად. დილამშვიდობის, რაც შეეხება დახმარებას, გადავარჩინეთ 100 სარიელის და გვეხმარებოდა სამაშველო სამსახურის ზავის ყველა ჩვენს გვერდში იყო, მაგრამ ფიზიკურად შეუძლებელი იყო დანარჩენის გადარჩენა და მოხერხება რამე როგორ. რიონმა დაიღო მთლიანად, ძალიან დიდი დინება იყო, ახალი ძალიან ხმა იყო და ფიზიკურად შეუძლებელი იყო ეს პროექტი. დაახლოებით რა მასშტაბის ზარალზე არის საუბარი? 750 სული ფუტკარი, თუ არის თქვენთვის ეს რიცხვები ცნობილი, აი დაახლოებით რამდენი არის უკვე თანხაში გამოხატული ეს ზარალი? თუ ვიანგარიშეთ ისე რომ ყველა ახალი სკა ჰქონდა და ფუტკრის ძლიერი ოჯახები იყო, დაახლოებით 400 ლარს ხდება ერთეული ოჯახის ღირებულება და 750-400-ზე გავამრავლებ თანხას კარგად გამოწვით დაახლოებით თითქმის 300,000 ხდება ზარალი. რა პრობლემასთან ქონდა საქმე? რამდენად მოულოდნელი იყო სტიქიის შედეგად ამხელა ზარალის მიღება? დაზღვევაზე თუ გიფიქრიათ, თუ ასეთი სარისკო იყო თქვა ამ შემთხვევაში? მოულოდნელი იყო, ისეთ ადგილზე ყავდა ფუტკარი განლაგებული, რომ წარმოუდგენელი იყო ის ხსნოსვა, მაგრამ ძლიერმა წყალმა და აქტიურმა მდინარემ ამბებმა ვეღარ გაუძლო
და ძალიანაც წაიღო თელისოფები და საზღვარგარეთ შეეხება საქართველოს არ არსებობს სადაზღვევო კარტი კომპანიაში ეფუძნებასთან დაკავშირებით საზღვევა არაერთხელ მიმართავს ბოლო ერთი კვირის მანძილზე GPI ჰოლდინგის წარმომადგენლებთანაც იქონდა შეხვედრა, მაგრამ სამწუხაროდ საქართველოს ფუტკარი არ იზღვევა. და დაცული კიდე არანაირად არ ვართ, რანაირი დიდი ბიზნესი წარმოშექმნა შეიძლება ერთ წუთში, ერთ საათში ყველაფერი გაგინაკურდეს. და დაფერხებს. თუ გქონდათ რაიმე სახის კომუნიკაცია მაგალითად ხელისუფლების წარმომადგენლებს თქვენთან ადგილობრივ ხელისუფლებასთან რაიმე ფორმით შესაძლებელი არის თქვათ ზარელის ანაზღაურებასთან დაკავშირებით დახმარების ამაზე საუბარი არ ყოფილა, უბრალოდ გუშინ მინისტრმა კი შედაგვირეკა და გვიწდა დაგვამხნევა და სამაშველო დახმარებები და სხვა სამსახურები ჩვენს გვერდში იყო და რავით მორალურად მომხნევებდნენ და ფინანსურ დახმარებაზე ჯერ საუბარი არ ყოფილა და იმედი გვაქვს რომ რაღაც იქნება გამოჩნდება ჩვენთვის და ასე ვთქვათ არავის არ ვადანაშაულებს იგი აიყო არ თავრობას გამოუშვია წყალი და წვიმა და არც არავის მაგრამ რა ვიცი ეს ის უკეთესი იქნება საომავლოს თუ დაზღვეული იქნება მეფუტკრეობის მიმართულება და ამითი რისკები თავიდან აცილებული ანუ თქვენ გქონდათ ამის ცდილობა მაგრამ უბრალოდ ეს სფერო დაზღვევის ვთქვათ არ ექვემდებარება არ არსებობს დაზღვევა საქართველოს მეფუტკრეობას შეხვედრები ჰქონდა წარმომადგენლობასთან, სადაზღვევო კომპანიისთან, მაგრამ ვერანაირი ფორმა ვერ ნახენ, როგორ უნდა დაზღვეულიყო ფუტკარი. და საქართველოს სამწუხაროდ ეს არ ხდება და ალბათ კარგ ხანს აგილი არც მოხდება. მადლობა ბატონო მინდია, დარწმუნებული ვარ რომ ამ ზარალის მიუხედავად თქვენ მოახერხებთ და ახლიდან დაიწყებთ საქმე, შესაბამისად წარმატებას გისურვებთ და დარწმუნებული ვარ რომ ეს წარმატება აუცილებლად მალე დადგება. მადლობა თქვენ იმსაც რომ დილას დაიწყებთ საქმეან, ჩვენ კი ბიზნესი ახლები უნდა გავაგრძელოთ. USA to Georgia მგზავნილებზე პირობები შეცვალა, სამშაბათიდან კომპანიაში მოცულობითი წონა გაუქმდა და ამანათების დაანგარიშება უკვე მხოლოდ მათი წონის მიხედვით ხდება. სრულება ასევე შეეხო 17 მაისამდე ჩამოსულ ამანათებსაც და კომპანიაში განმარტეს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ავიაკომპანიის მოცულობითი წონით დაანგარიშების პრინციპი არ შეუცვლია მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებისთვის და საჭირო ტექნოლოგიების დანერგვის შედეგად USA to Georgia მაინც მოახერხა სრულების განხორციელება. სამედიცინო ცენტრი Mediclub Georgia კი 955 სამედიცინო დაწესებულება მთელ მსოფლიოში, რომელმაც წარმატებით გაიარა სამედიცინო დაწესებულებების აკრედიტაციის ერთ-ერთი ყველაზე ავტორიტეტული ორგანიზაცია Joint Commission International-ის აუდიტის შემდეგაც მას საერთაშორისო აკრედიტაცია მიენიჭა. აუდიტორთა ჯგუფის მიერ შეფასებულია სამედიცინო ცენტრის საქმიანობის სრული სპექტრი, რომელიც მოიცავს მათ შორის პაციენტის უსაფრთხოებას, ჯანმრთელობის შეფასებას, მკურნალობას, სქემებს, მედიკამენტების მენეჯმენტს, ინფექციების პრევენციას, კონტროლს, ქირურგიულ და საანესთეზიო სერვისებს, ლაბორატორიულ და ინსტრუმენტულ სადიაგნოსტიკო სერვისებს, საექთნო მოვლას და ასე შემდეგ. თურქეთმა კი კასპიის ზღვის მახლობლად ბუნებრივი გაზის პოტენციური საბადო აღმოაჩინა. თურქმენეთი ამჟამად ევროკავშირთან მოლაპარაკებებს აწარმოებს კასპიის ზღვის გავლით გასადენის მშენებლობაზე, რომელიც ქვეყნის გაზის საბადოებს ევროპულ ბაზრებთან დააკავშირებს. ახალი აღმოჩენა უზუნდას ტერიტორიაზე მოხდა 7 კილომეტრის სიღრმეში. სახელმწიფო საინფორმაციო სააგენტო იუწყება, რომ სატესტო საბადოდან მოპოვებულია 500.000 კუბური მეტრი გაზი და 150 ტონა კონდენსატი. თურქმენეთი, რომლის რეზერვებიც მსოფლიოს ყველაზე მეორე არის სიდიდით, ყველაზე დიდ გაზის საბადოს გალკინიშს მოიცავს, უცხოური ვალუტის დეფიციტის წინაშე არის და შარშან რუსეთმა მისმა ყველაზე დიდმა მომხმარებელმა შეწყვიტა სწორედ თურქმენული გაზის შეძენა. დღის წესრიგსაც უნდა გადავხედოთ, თუ რა ხდება დღის განმავლობაში. ორშაბათს დილიდან 12 საათზე კონსტიტუციური კანონის პროექტის საყოველთაო სახალხო განხილვა უნდა გაიმართოს. ამჯერად შეხვედრა ხულოში დაიგეგმა. ასევე 12 საათზე ბათუმში სასტუმრო ეიფორიაში საერთაშორისო ბიზნეს ფორუმი ოფიციალურად გაიხსნება. 15 საათზე კი პარლამენტის ბიუროს ხდომა ჩანიშნული და დეპუტატები მიმდინარე კვირის დღის წესრიგს განსაზღვრავენ პრინციპში. როგორ იწყებს უკვე ორშაბათიდან ეროვნული ვალუტის კურსი, როგორ იყო გასული კვირის მიწურულს შესაბამისად სავაჭრო შედეგები, ამას რამდენიმე წამში გავიგებთ.
ორშაბათისთვის დოლარმა ოდნავ აიწია, ნუ პარასკევს თუ მისი ფასი 2 ლარსა და 51 ცენტრზე ქვემოთ იყო, ახლა რამდენიმე აწილადით აღემატება, თუმცა დიდად არც არაფერი შეცვლა. ფასი კვლავ 2 ლარი და 51 თეთრია. ევრომაც აიწია. პარასკევს 2 ლარი და 68 თეთრი ღირდა, დღეს კი 2 და 69 არის. სამაგიეროდ გაიაფებულია დიდი ბრიტანეთის გირვანქა სტერლინგი 3 ლარსა და 14 თეთრიდან დაბლაა წამოსული და 3 ლარი და 13 თეთრი შეადგინა. ნახევარი თეთრით გაძვირდა დაახლოებით ჩვენი ერთ-ერთი უმსხვილესი პარტნიორის სავაჭრო პარტნიორის ვალუტა. თურქულ ლირაზე ვსაუბრობ, რომლის ფასი 67 თეთრს აღწევს. ოდნავ გაიაფებულია აზერბაიჯანული მანათი, ისიც დაახლოებით ნახევარი თეთრით და მანათის ფასი ლარი და 42 თეთრია. ამერიკის ახალმა პოლიტიკურმა სკანდალმა დოლარი გასულ დღეებში სწრაფად გააიაფა. პარასკევს კი უკვე დამაგვირგვინებელი აკორდი იყო, რამაც დოლარი ევროსთან მიმართებაში 6 თვის სარეკორდო ფსკერზე გაუშვა. პარასკევს სენტ-ლუისის ფედერალური სარეზერვო ბანკის პრეზიდენტმა ჯეიმს ბალარდმა გამოთქვა ვარაუდი, რომ ფედერალური ბანკის მიერ წელს საპროცენტო განაკვეთის კიდევ ორჯერ გაზრდის გეგმა ზედმეტად აგრესიულია იმასთან შედარებით, თუ როგორ იზრდება ამერიკის ეკონომიკა. ანუ ჩვენი ეკონომიკური ზრდა მაგის საშუალებას არ იძლევა, რომ ამერიკელებს ხარჯვა შევამცირებინოთო. ეს ყველაფერი დაერთო ინვესტორთა ეჭვებს ტრამპის მიმართ, რომ ახალი პოლიტიკური სკანდალის შემდეგ მას გაუჭირდებოდა შეთავაზებული საგადასახადო ცვლილებების გატანა კონგრესში. შედეგად 1 ევროს შესაძენად ამერიკელებს დოლარისა და 12 ცენტის გადახდა მოუწევთ. გირვანქა სტერლინგიც გაძვირებულია და დოლარი და 30 ცენტი ღირს. დოლარი ძალიან გაიაფთა იაპონური იენის მიმართაც გასული დღეების განმავლობაში და მისი ფასი ერთ კვირაში 114-ზე ავიდა 100-დან. უკაცრავად 114-დან დაეშვა 100-ზე. თუმცა ვარდნა ხუთშაბათს თითქოს დაპაუზდა და უფრო ნელი ტემპით გაგრძელდა. პარასკევს დოლარი ოდნავ მოძლიერდა კიდეც და 111 იენზე ავიდა. თუმცა შემდგომ უკვე სავაჭრო დღეს დახურული გახდა. სავარაუდოდ დღეს დოლარი იენის მიმართ კვლავ გააგრძელებს პოზიციების დაკარგვას. ბიტკოინი კი კვლავ მიფრინავს და მასთან ერთად ეთერუმიც და ზოგადად კრიპტოვალუტებს ისეთი პერიოდი უდგათ. საკმაოდ საინტერესო გახსოვთ ალბათ პარასკევს ამ დროისთვის ბიტკოინი 1820 დოლარად გამოვაცხადეთ. დღეს კი მისი ფასი 2000 დოლარს 30 დოლარით აჭარბებს. მიუხედავად იმისა, რომ 2000 დოლარის დავაანონსეთ, ანუ შაბათ-კვირის მანძილზე არც მეტი არც ნაკლები 210 დოლარით გაძვირდა. ექცეთ ყურადღება სხვა კრიპტოვალუტებსაც, რომლებიც ბიტკოინისგან განსხვავებით ტრანზაქციებს უზრუნველყოფენ ანონიმურობით და ამის ხარჯზე იკრებენ ნელ-ნელა ძალებს. საუბარია სხვა კრიპტოვალუტებზე, როგორიც არის მონერო, დეში, ზიქეში. აქედან რომელი გახდება დომინანტი არ ვიცით, სავარაუდოდ ზიქეში, რომელიც ის ნორმალურ ზრდას აჩვენებს, თუმცა ბიტკოინის რეკორდებს რა თქმა უნდა ვერ მოხსნის. აქვე აღსანიშნავია, რომ თავდაპირველად ბიტკოინის ანონიმურ სისტემად იყო ჩაფიქრებული, მაგრამ ვინაიდან იგი ასე გაიზარდა და მომავალ ზრდასაც მისი გაოფიციალურება სჭირდება, ეს კრიპტოვალუტა ჰაკერებისთვის და არალეგალური გადახდელებისთვის უკვე კარგი ვარიანტი აღარ არის. ასე რომ ზიქეში და მონერო სულ სხვა საქმეა და შესაბამისად იქ სხვა ეჭვებიც მეტია. მოკლედ ესეთი ამბავია, დარწმუნებული ვარ კიდე რაღაცა ინფორმაცია იქნება. საავტო მიმოხილვად გიორგი ჩაგეჭრები და მოკლე ინფორმაციას დავამატებ. იანვარ-აპრილში კომერციულმა ბანკებმა 295 მილიონ ლარზე მეტი მოგება ნახეს. ეს ეროვნული ბანკის მონაცემებია, რომელშიც აღნიშნულია, რომ გასული წლის იანვარ-აპრილში კომერციული ბანკების წმინდა მოგება იყო 180,46 მილიონი ლარი. სანგარშო პერიოდში კი კომერციული ბანკების შემოსავალმა 1,4 მილიარდი ლარი შეადგინა. ეს მინდოდა მხოლოდ მე თქვა პრინციპში საბანკო სფეროდან, რომელიც ვალუტის კურსს მივაბით. რამდენიმე წამში კი უკვე შეგვიძლია რომ ამიდის პროგნოზიც გავიგოთ. ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამიდი საქართველოში დღეს განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შევამავალი ცივი და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, მოსალოდნელია დროგამშვიდობით ღრუბლიანობის მომატება, უმეტეს რაიონში კი ხანმოკლე წვიმა და ელჭექი. აღმოსავლეთ საქართველოში ზოგან შესაძლოა სიტყვაც იყოს და იქროლებს დასავლეთის ქარი. სოხუმში ხანმოკლე წვიმა, მოსალოდნელი და 22 გრადუსი იქნება, ბათუმში ციწვიმებს და 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ქობულეთში
ბრუნდეთში 24 გრადუსი იქნება და აქაც წვიმა მოსალოდნელი ისევ როგორც ქუთაისში, თუმცა ქუთაისში 26 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ზუგდიდში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ოზურგეთში კი იწვიმებს და 25 გრადუსი იქნება ასევე. ონში 22 გრადუსია მოსალოდნელი, გორში 25 გრადუსი იქნება, ცხინვალში 24 გრადუსი დაფიქსირდება. მარნეულში კი 1 გრადუსით მეტი 25 გრადუსი, ისევ როგორც რუსთავში და ორივე შემთხვევაში 25 გრადუსთან ერთად იქნება წვიმა. ახალციხეში 22 გრადუსი იქნება, ბორჯომშიც 22 გრადუსი დაფიქსირდება, ბაკურიანში 18 გრადუსს ვარაუდობენ სინოპტიკოსები, ახალქალაქში კი 17 გრადუსს. სტეფანწმინდაში ხანმოკლე წვიმა მოსალოდნელი, ელჭექის და 9 გრადუსი დაფიქსირდება, თელავში 22 გრადუსამდე გათბება ჰაერი და რაც შეეხება დედაქალაქს. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, ხანმოკლე წვიმასაც იქროლებს გრძილ დასავლეთის ქარი. ტრადიციულად 10-15 მეტრი წამში და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 24 გრადუსი იქნება. მადლობა ანას. სულ რამდენიმე წუთში ალბათ გავაგრძელებთ ამას ყველაფერს სარეკლამო პაუზის შემდეგ. უკვე პრინციპში ვიქოქებით საიმიზოთ, რომ სტარტაპერი წარმოგიდგინოთ ამ ჩვენი სარეკლამო პაუზის შემდეგ, რომელსაც TBC ბანკთან ერთად წარმოგიდგენთ. რეკლამა არის TV Pirveli გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით, შემოსავლების დროა. დაგველოდეთ სულ მალე დაგიბრუნდებით საკმაოდ საინტერესო თემით და სტუმრებით. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილით დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. TV Pirveli გუყურებთ და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ჰერეთის და თბილისის საშუალებით. ჩვენს ეთერში ახლა სტარტაპერის რუბრიკის დროა. პროექტი TBC ბანკის მიერ არის ახალისებული და მისი მიზანია დამწყები ბიზნესებისათვის ხელშეწყობა. აი დღევანდელ სტარტაპერს უკვე გიორგი გაგვაცნობს. დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ. ADvan-ი ახალი სარეკლამო კომპანია, რამდენად ახალია გამომდინარე დამფუძნებლების ბექგრაუნდიდან. ამაზე ოდნავ მოგვიანებით. მას იგი უпростоოდ კომპანია მომხმარებლებს ვიდეო გადაღების სრულ მომსახურებას თავაზობს. ADvan-ის გუნდი შედგება ახალგაზრდა, გამოცდილი, მოტივირებული და კრეატიული ადამიანებისგან. მათ აქვს გამოცდილება როგორც ხატრული, ასევე დოკუმენტური ფილმების, ასევე სარეკლამო რგოლების გადაღებაშიც. სტარტაპის დაარსებამდე მათი ასაკის მიუხედავად ნუ გაგიკვირდებათ და თითოეული მათგანი თანამშრომლობდა სხვადასხვა კერძო თუ საჯარო სტრუქტურებთან. მოკლედ, ADvan-ის მთავარ მიზანს არც მეტი არც ნაკლები წარმოადგენს რეკლამაში ახალი ტენდენციების დანერგვა და მარტივად რეკლამა ყველასთვის გახდეს ხელმისაწვდომი. მოდი ვნახოთ სიუჟეტი. ADvan დაარსდა სულ რაღაც 2 თვეა. გუნდში ვართ სულ 8 ადამიანი, ვართ ძირითადად გოგონები და ყავს 2 ბიჭი. თვითონ სარეკლამოს გახსნის იდეა ბევრად ადრე მოგვივიდა და უბრალოდ ყველანი მუშაობდით და ცალ-ცალკე ესე როცა ვიკრიბებოდით ხოლმე საღამოობით, ვახერხებდით და რაღაცაზე გვეფიქრა. ჩვენი სარეკლამოს მთავარი იდეა არის ის, რომ რეკლამა, ვიდეო რეკლამა კონკრეტულად გახდეს ყველასთვის ხელმისაწვდომი. და რადგან ძალიან ბევრი სტარტაპი არსებობს, დღეს უკვე საქართველოში და ეს ტენდენცია წამოვიდა, ჩვენი გუნდის წევრებს ზუსტად აქვს ძალიან დიდი გამოცდილება იმისა, როგორ გააკეთონ იაფად ძალიან ხარისხიანი და კარგი იდეით გაკეთებული რეკლამა. თუ გვაცნობ შენ სამყაროს, მაშინ შენ უნდა გიცნობ. სარეკლამო კომპანია ADvan, სტარტაპერისთვის. ჩვენი პლუსი არის ის, რომ ვართ ახალგაზრდები და ვიცით რა მოწონს ჩვენი თაობის წარმომადგენლებს და გონია რომ რეკლამას თუ აკეთებ, აუცილებლად უნდა გათვალო ამ ადამიანებზე. ასევე ის, რომ არ გვაქვს დიდი გამოცდილება, რაღაც ხრივ ეს შეიძლება ვიღაცისთვის შედეს რომ ცუდია, მაგრამ მე მგონია რომ აქაც არის ის პლუსი, რომ არ ვართ რაღაც ჩარჩოებში მოქცეულები და არ მივყვებით იმ სტანდარტებს და არ მივყვებით იმ წესებს, როგორც იდეაში რეკლამა უნდა გააკეთო. ამიტომ უფრო თავისუფლად მოდის იდეები. ხანდახან კარგია რაღაც რომ არიცი, მე ესე მგონია. თავისუფლად მოდის იდეებიც, არ ვიზღუდავთ თავს არაფერში და თამამად ვდგებით ყველანაირ მოცემულობას.
ვინმე არ მინდა იფიქროს, რომ რადგან 2 თვეა ესე დაარსდა თვითონ და ესე ოფიციალურად რაღაცა ADvan-ი დაერქვა, ეხლა ვიწყებს და რაღაც დამწყებები ვართ და რაღაც ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს ჯგუფს. ჩვენი ამბიციები ასევე მინდა ვთქვა, რომ ცდება საქართველოს საზღვრებსაც, ძალიან დიდ რაღაცებს გეგმავთ, მაგას მე მომავალში შემოგთავაზებთ. დრო აღჯეროდეს ახალი შესაძლებლობების. ასეა, ADvan-ის კიდე 2 დამფუძნებლები, ორივე ქეთევანი, ოღონდ რომ გავარჩიო მე პირველ რიგში და მას უკვე იოლად გადმოგცეთ თქვენ მათთან ნარატივი. ქეთო პაიჭაძე და ქეთევან ჯავაშვილი არიან ჩვენთან სტუმრად დილა მშვიდობის. მე სიუჟეტი მომეწონა. ხატრული იყო და რაღაცა ყველა ჩანდით და კარგია. მაგრამ პირველი კითხვა რაც გამიჩნდა არის მაინც აი იმ გამოცდილებაზე, რომელიც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, მათ შორის სტარტაპებშიც. ჩემს ლიდშიც, სატელევიზიოშიც, სიუჟეტშიც, პრინციპში და თქვენთან საუბრის მომზადებისას ითქვა, რომ გუნდის წევრებს აქვთ ერთნაირი გამოცდილება საჯარო სამსახურშიც და კერძო სამსახურშიც მუშაობისა. რა ტიპის გამოცდილებაზეა საუბარიათი? მუშაობდი მე პირადად საჯარო სექტორში, ცოტა ხნის წინ. დაახლოებით 3 თვე არის, რაც აღარ ვარ საჯარო სექტორში. ეს საჯარო სექტორი იყო ტექნოპარკი, რომელიც არის გაბერილი, ასე ვთქვათ, სტარტაპების და ალბათ იმდენი ვუყურებ სტარტაპებს. სანამ საკუთარი არ გააკეთე. ხო, სანამ საკუთარი არ გავაკეთე. ტექნოპარკში მუშაობდი მარკეტინგისა და PR-ის მიმართულებით. თვლით თუ არა, რომ აი ამ ტიპის გამოცდილება, მათ შორის საჯარო სამსახურში მუშაობისა, არის სერიოზული мотиваცია მომავალში. მე ხო პრინციპში ტექნოპარკში რომ მუშაობ წარმომიდგენია რა როგორ мотиваცია როგორ. ჩემი აზრით სხვა საჯარო სტრუქტურებისგან ცოტა განსხვავდება. ხო, თლათ ვერ ვატარებ საჯარო სტრუქტურა, ფაქტია რომ არის. პირიქით დამეხმარა ძალიან ბევრ რაღაცაში, იმიტომ რომ თუნდაც იქაური გამოცდილება, ზუსტად სტარტაპებთან მქონდა ყოველთვის შეხება და მე თვითონაც ვესწრებოდი ძალიან ბევრ ტრენინგებს და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი დამეხმარა იმაში, რომ დღეს რაღაცა უფრო გააზრებულად გავაკეთო, ვიდრე სხვა შემთხვევაში გავაკეთებდი. ქეთო. საინტერესო გუნდი შეიკრიბეთ ერთგვარ, თუმცა რაღაცა მაინც ბექგრაუნდიც საერთო გაქვთ. პროდაქშენია ეს ბექგრაუნდი? ეს ბექგრაუნდი პროდაქშენია, ეს ბექგრაუნდი არის ტელევიზია. ეს არის ერთგვარი ნაზავი ჟურნალისტიკის რაღაცა ცოტა რეჟისორობის, ცოტა სცენარისტობის, ცოტა პროდიუსინგის. ეს გამოცდილება ჩვენ გვაქვს დაახლოებით 5 წლიანი უკვე. ვფიქრობთ, რომ საკმარისია კი. ცოტა მინიმუმი. საკმარისია იმისთვის, რომ რაღაცა ახალი რაღაცების კეთება დაიწყო, ცოტა უფრო თამამად გადადგა ახალი ნაბიჯები. საკმაოდ ერთი შეხედვით შეიძლება საკმაოდ ისეთ ამბიციურ განაცხადებს ვაკეთებდეთ ხოლმე, მაგრამ მე და ჩვენ ამაში ცუც ვერაფერს ვერ ვხედავთ, იმიტომ რომ ეს ჩვენ როდის ჩამოყალიბდა იმის გამო, რომ ეს ცვლილებები, რაც ბრძანე, გაიარა რაღაცა პერიოდმა ტელევიზიაში, ვთქვათ, იგივე პროდაქშენის სხვა ტიპის შემოქმედების მიმართულებით მწიფდებოდა. თუ აი, ქეთის შემთხვევაში შეიძლება ტექნოპარკმა მისცა დამატებითი ბიძგი მართლამდენი სტარტაპის შემყურე, რომელთა ნაწილი მართლა ძალიან წარმატებულია. თქვენ შემთხვევაში რა იყო გადამწყვეტი? გუნდის შემთხვევაში? ჩვენ შემთხვევაში იყო პერიოდები ამ 5 წლის განმავლობაში, რომლებიც ესე ნელ-ნელა გვიგროვებდნენ ამ мотиваციას. ეს არ იყო აი ერთბაშად არ მოხდა ეს, რომ აი მოდი ავდგეთ გავაკეთოთ და ხვალ გავაკეთეთ არ იყო. ეს იყო საკმაოდ ისეთი მომზადების პერიოდი იყო, საკმაოდ გააზრებული, საკმაოდ დაგეგმილი და უკვე რამდენიმე თვის წინ დავიწყეთ რეალურად ამაზე ფიქრი. ეს ფიქრი ცოტა ისეთი იყო, ქაოტური იყო თავიდან, არ ქონდა ისეთი კონკრეტული ფორმები, არ ქონდა კონკრეტული იდეები და 2-3 თვის წინ უკვე მან მიიღო რაღაცა ორგანიზებული სახე. სახელი და ჩემი აზრით ყველაზე რთული არის ზოგადად რომ თქვა რომ რაღაცას იწყებ, იმიტომ რომ წინა ბექგრაუნდი რაც არ უნდა გქონდეს, ეს ცოტა ძალიან ამბიციურად ჟღერს ხოლმე, რომ აი მე სტარტაპს ვიწყებ და რაღაცა ბიზნეს სექტორში შედიხარ. თან მით უმეტეს ბიზნესის გამოცდილება არსეც გვაქვს და ეხლა ვცდილობთ რომ რაღაცა ფეხი მოვიკიდოთ ამ სფეროში, ვსწავლობთ და ვიზიარებთ ზღვის გამოცდილებას და ტელევიზიაში ყოფნისას აი იგივე გამოცდილებიდან გამომდინარე, რაზეც კეთო საუბრობ. იყო თუ არა
ეგ პატარა მცდელობები, რომ დამოუკიდებლადაც გემუშავოთ. თქვენ იყავით კონკრეტული ტელევიზიის თანამშრომლები, მაგრამ ფიქრი ყოფილა თუ არა აუთსორსზე, იმიტომ რომ თქვენს გვერდით არიან პროფესიონალი ოპერატორები, თქვენს გვერდით პროფესიონალი პროდიუსერები არიან. თქვენს აღარ გაკლიათ ტელევიზიაში ნამდვილად 5 წელიწადი არ არის. ის ცოტა დრო. იყო ეს თუ მაინც რუტინას მიყვებოდი იქ? იცით როგორ იყო ეს იყო, აი კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ეს არ მომხდარა ერთ ბაშად და ბევრი სხვადასხვა ეტაპი გავიარეთ ჩვენმა გუნდმა სათიკო. ADvan როგორ მოხდა? ADvan მოხდა. აი ეს დავიწყე, აი ეს დღე მოხდა. აი ზუსტად სამზარეულოში დაიწყო ზღაკაშორის ჩვენი მეგობრის. ADvan სამზარეულოში დაიწყო? ალბათ გენიალური იდეები. სახელით? სახელი ქეთა სამზარეულოში. ანუ ერთ სამზარეულოში მოხდა. ეს ანუ საოცრება ხალხო. ჩვენ ვიწყებთ გადაწყვეტილი ამავე არის, რომ ჩვენ უნდა შევქმნათ ჩვენი კომპანია მოხდა ერთის სამზარეულოში და მეორე სამზარეულოში მოხდა. რა დავარქვათ და ADvan. წარმომიდგენია მესამე სამზარეულოში რა მოხდება? მესამე სამზარეულოში უკვე ჩვენი კომპანიის სამზარეულოში გადავიდა. უკვე ძირითადი ოფისი არის ADvan-ში, ალბათ დარწმუნებული ვარ სამზარეულოში. ალბათ იდეებს რომ ეძებთ სამზარეულოში. ჩვენი სამზარეულო თან სამონტაჟოც არის. და თან კიდე სხვა ფუნქციებიც აქვს მართლა. ჯერ სულ 2 ოთახი ყოფ. მე ინფორმაციას ვფლობ თქვენთან სტარტაპერის ფარგლებში მომზადებისას, რომ თლაც სამზარეულოს არ ახართ ხა თქვენ ჩამოკიდებული და გარკვეული შეკვეთებისა საკმაოდ საინტერესოც არის. რას მიედმოედო დასაწყისში სუმბურიდან და ქაოტურობიდან გამომდინარე გასაგებია დღეს რა კონკრეტულ ბიზნეს ეჯენდას ყოველდღიურობას მიყვება უკვე ADvan. რომელიმე ქეთომ დაიწყო. კი ბატონო, ADvan-ი ანუ დღესდღეობით. მე ვიცი რომ სტარტაპერის მთელი ასე ვთქვათ ფოტო უზრუნველყოფა თქვენ არა. კი, პირველ რიგში ანუ ვიტყოდი აუცილებლად ვიტყვი იმას, რომ ძალიან დიდი ასე ვთქვათ გამართლებებიც დაგვემთხვა. არ ვიცი, მე ზოგადად ამას გამართლებას არ ვეძახი ხოლმე, მაგრამ ჩემი მეგობრები ეძახიან და მეც ის გადმომენტო, რა ძალიან გაგვიმართლა. ანუ დაწყების დღიდან დაიწყო პერიოდები, როცა სხვადასხვა ასე ვთქვათ, დიდი კომპანიები და პატარა კომპანიები, საინტერესო კომპანიები დაინტერესდნენ და გაგვიცნეს, ძალიან მალე გაგვიცნეს. TBC ბანკი იყო ერთ-ერთი ჩვენი პირველი ასე ვთქვათ, კომპანიონი, რომელთან ხელშეკრულება გავაფორმეთ TBC სტარტაპერის ფარგლებში. სტარტაპერის სტარტაპები ვინც არიან დღესდღეობით TBC-ში ჩართულები, ყველას ფოტომასალას უზრუნველყოფთ ჩვენ, ანუ საინფორმაციო სააგენტოები, Facebook-ი თუ ნებისმიერ დიჯიტალი თუ ის. Facebook-ისთვის საინფორმაციო სააგენტოები, Facebook-ისთვის და ინტერნეტ სივრცესთვის საინფორმაციო სააგენტოები აკეთებენ ყველა სტარტაპერისთვის დებენ სტატიებს, ინტერვიუს სახით და ჩვენი ფოტოები დევს მათ თან. და ამან საკმაოდ კარგი გამოხმაურება, ანუ კარგი შედეგები მოგვიტანეთ ჩვენც, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ჩვენი ასე ვთქვათ, მცდელობები, ჩვენი ვიდეოები, ანუ პირველი ჩვენი კამპანია, რაც დავიწყეთ, ეს იყო სტარტაპებისთვის და TBC-სთანაც სწორედ ესე მოხდა ჩვენი თანამშრომლობა. ანუ ამის გარდა ჩვენც რაღაცებს ვაკეთებდით, TBC-ის მხრიდანაც წამოვიდა საკუთარი. ერთადერთი რაც მომაკალდა სიუჟეტში და მინდა რომ ამაზე კეთი ვისაუბროთ, არის თქვენ განაცხადეთ იმ კონკურენტულ უპირატესობაზე, რაც განგასხვავებს სხვებისგან, მინდა ჩვენი ნამუშევარი იყოს ყოველთვის ხელმისაწვდომი და მეორე, ეს არის ახალი სიტყვა ქართულ სარეკლამო ინდუსტრიაში. პორტფოლიოს დაგროვებაც იწყება, მიუხედავად 2-3 თვიანი აქტიური არსებობისა, რა არის ეს კონკურენტული უპირატესობა, რაში მდგომარეობს ADvan-ის ხელმისაწვდომობა, ეს არ არის მარტო ახალგაზრდობა და ეს არ არის მარტო იდეა. რაც შეეხება ისე არ გამოვიდეს რომ რადგან ხელმისაწვდომია, რატომღაც ძალიან ბევრი კომპანიისთვის ასოცირდება, რომ ესე იგი შენ ისეთ ხარისხს ვერ დადებ. სანამ აქამდე ჩვენი რაღაცა გადაღებული გვექნებოდა და კომპანიებთან დავდიოდეთ შეხვედრებზე, ნუ ძალიან ბევრი ეჭვის თვალეს გიყურებს, რომ რატო იღებს ახლა ეს მაგალითად რეკლამას ესე იაფა, ცოტა ვერ ხდებოდნენ, მაგრამ ეს დროის და პორტფოლიოს ამბავია დამინჯე. ხო, ეს ყველაფერი გამომდინარეობს იქედან, ჩვენი დაბალი და ხელმისაწვდომი ფაზი, ისევ ჩვენ გამოცდილებასთან მივდივართ, ანუ იმდენ გადაღებაზე და ისეთ სხვადასხვა სიტუაციაში ვართ მოხვედრილი ამ 5 წლის განმავლობაში, რომ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ, ხრიკები გვაქვს ნასწავლი, როგორ შეიძლება მარტივი გზებით მიუდგე გარკვეულ საკითხებს და პრობლემებს. და ეს თქვენ იცით? კი, ვიცით, შესაბამისად, იმიტომ რომ ეს არის არა, ეს არის ჩვენი საიდუმლო.
აი ესეთი მაგარი ADvanია, მას ყავს ესეთი ნიჭიერი და კარგი დამფუძნებლები. სტარტაპერის ფარგლებში კიდევ ერთხელ ამბობ, თქვენ გქონდათ საშუალება, მიუხედავად იმისა, რომ დღეს ნიკოლოზობაა, ორი ქეთევანი ყავდა სტუმრად, მადლობა მათ. მადლობა თქვენ სტუმრობისთვის. ADvani დარწმუნებული ვარ კიდევ ბევრ სიტყვას იტყვის და სხვა შორის შესავლისას ვიდრე სარეკლამო რგოლი მიდიოდა, ორთავეს ვესაუბრებოდი, იმ შემთხვევაში თუ Forbes-ში იქნება სტარტაპერზე საუბარი, რაც ნამდვილად ღირს, იმიტომ რომ ეს პროგრამა მართლა იმსახურებს ეს დაფასებას, თუნდაც ესეთი კომპანიის წარმოჩენებისთვის. ფაქტია, რომ ADvanis ფოტოების გამოყენება მოგვიწევს. მე მეცად ვიტყოდი, არა მხოლოდ ფოტოების, არამედ ჩვენ ისეთი ახალი, ჩვენ რო ვამბობთ, რომ ახალი საინტერესო ტენდენციების დანერგვა გვინდა, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ სპეციალურად ამისთვის რაღაცები გაგვიკეთებია. და იმიტომ რომ დღეს რეკლამას ხონდა რაღაც პერიოდები სხვადასხვა ხან ბეჭდური იყო, ხან რადიო იყო, მაგრამ ტელევიზია გახდა, ეხლა ძირითადად ყველამ ვიცით, რომ ნელ-ნელა დროთა განმავლობაში სულ უფრო და უფრო გადავა ეს ინტერნეტში. ამიტომ ჩვენ თადარიგს ვიჭერთ და დღესდღეობით არსებული ყველა ბიზნესი ვერ გადარჩება თუ არ ექნება სწორი რეკლამა, თუ არ ექნება სოციალურ ქსელშიც და ინტერნეტშიც კარგი რეკლამა. ამიტომ ამ კუთხითაც საინტერესო ვიქნებით ცოტა ხანში ძალიან ბევრი კომპანიისთვის, იმიტომ რომ ეს ერთგვარ პაკეტებს ვთავაზობთ ინტერნეტ რეკლამისთვის, ფოტო, გიფი, ვიდეო, ანუ არა მხოლოდ ფოტო. ჩვენ ბიზნესმენია ვართ და ჩვენთან ურთიერთობა არ შემოიფარგლება მხოლოდ სტარტაპერის ფარგლებში, მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ერთხელ მადლობა TBC-ს, რომ ესეთი რუბრიკას მისცა დასაბამი და ესეთ კომპანიებს აძლევს мотиваციას. ქეთი ბაიჭაძე, უпростоრად ქეთო ბაიჭაძე და ქეთევან ჯავაშვილი სტუმრობდნენ ADvanis დამფუძნებლები. მადლობა მათ და წარმატებული კვირეული ყველას თქვენთან ერთად. მე მგონი ახლა უკვე უნდა გავიდეთ რეკლამაზე, ამასობაში მე გავაცილებ სტუმრებს და დაგიბრუნდებით უკვე ნანა ლაპიაშვილის მურიგ საინფორმაციო კოლაჟში. დროებით. კვირიკაშვილი იორდანიის ჰაშიმიტური სამეფოს პრემიერ-მინისტრს თავდაცვის მინისტრ ჰანი მულკი შეხვდა. საუბრისას პრემიერმა აღნიშნა, რომ საქართველოს მთავრობა იორდანიასთან მეგობრული და ორმხრივად სასარგებლო თანამშრომლობის განვითარებას დიდ მნიშვნელობას აენიჭებს, ასევე ყურადღება დაეთმო ამ შეხვედრაზე სხვადასხვა სფეროში, მათ შორის ეკონომიკური მიმართულებით ორმხრივი კავშირების გაფართოების პოტენციალს. გიორგი კვირიკაშვილმა ისაუბრა საქართველოში არსებულ ხელსაყრელ საინვესტიციო გარემოზე, სახელმწიფო პროგრამებზე, რომელსაც მთავრობა სწრაფი ეკონომიკური განვითარების, წარმოების და ინვესტორთა ხელშეწყობის მიზნით ახორციელებს. ავრცელებს ამ ინფორმაციას პრემიერის პრესსამსახური და აღნიშნულია, რომ პრემიერმა იორდანელ კოლეგას საქართველოს მთავრობის 4-პუნქტიანი რეფორმების გეგმაც გააცნო, რომლის ერთ-ერთი მიმართულებითაც მმართველობის რეფორმით იორდანული მხარე განსაკუთრებით დაინტერესდა. საქართველოს პრემიერმა იორდანიელი პარტნიორებისათვის რეფორმის გამოცდილების გაზიარების მზადყოფნა გამოთქვა და მხარეები ორმხრივი ურთიერთთანამშრომლობის კიდევ უფრო გაღრმავების მიზნით ერთობლივი ეკონომიკური კომისიის მუშაობის გააქტიურებაზე შეთანხმდნენ. იმ მოდელით, რომელიც შემოთავაზებული იყო საპენსიო რეფორმა, ცუდი ეფექტის გარდა სხვა ეფექტს არ მოგცემს, ეს განცხადება ანალიტიკაში PMCG ცენტრის ხელმძღვანელმა ლექსო ალექსიშვილმა გააკეთა. ის ამბობს, რომ რეფორმა იმ შედეგს ვერ გამოიღებს, რისი მოლოდინიც არსებობს. რეფორმა ითვალისწინებს 6%-იანი შენატანის გაკეთებას ყოველთვიურად და ამას რაღაც პერიოდის განმავლობაში, რაც დაგროვდება სარგებელი დაერიცხება, რომელიც უკვე საპენსიო ასაკში დაურიგდება მოსახლეობას. ეს ვერ იქნება იმდენად მაღალი, რომ ღირსეული დავარქვათ. მეორე ის არის, რომ ჩვენ მოსახლეობას ისეთ რამეს ვპირდებით, რომელიც ვერ შესრულდება და ეს კიდევ უფრო მეტად გამოიწვევს ნდობის დაკარგვას მთავრობის მიმართ, რაც კარგი არც ერთ შემთხვევაში არ არის. ასევე ეს ბიზნეს გარემოს გაუარესებას გამოიწვევს, რადგან უპირველესად მისი ადმინისტრირება გართულდება, ამბობს ალექსიშვილი. და აღნიშნავს, რომ მდგომარეობას გაართულებს დეპოზიტების დაზღვევის სისტემის შემოღებაც. ვიდეო ჯგუფი კი სვანეთსა და გურიაში ჰესების მშენებლობას იწყებს. Georgian Global Utilities წარმომადგენელი არჩილ გაჩეჩილაძე საქმის კურსთან საუბრისას ამბობს, რომ სვანეთში მესტია ჭალის ელექტროსადგური 50 მეგავატის სიმძლავრის იქნება, გურიაში კი 57 მეგავატის. ამასთან ჯგუფი კომუნალური ბიზნესის გარდა IPO-სათვის განახლებადი ენერგიის ბიზნესაც ამზადებს. ვიწყებთ ჰესების მშენებლობა, ჩვენ სვანეთში ვიწყებთ მშენებლობას 50 მეგავატის ელექტროსადგურის მესტია ჭალასი.
შემდეგ ვიხილავთ გურიაში 40 მეგავატს და ამის გარდა ვიკვლევთ ქარს და ქარი და მზის პოტენციალს. ეს ჯამში, ასე ვთქვათ, ცალ-ცალკე შეიძლება გაგჭირებოდა ამის გატანა საჯარო შეთავაზებაზე, IPO-ზე, ვინაიდან მასშტაბი არ იყო ცალ-ცალკე ამის საკმარისი, მაგრამ ერთად უკვე ეს იძლევა საშუალებას, რომ საკმარისი მინიმალური მასშტაბი იყოს იმისთვის, რომ ლონდონში საჯარო შეთავაზება გავაკეთოთ და საკმარისად ლიკვიდური იყოს ჩვენი აქციები. ასე რა თქმა უნდა, სხვა თემებზეც დაისვა კითხვები არჩილ გაჩეჩილაძესთან. მიმდინარე წელს საქართველოში 4%-ზე მაღალი ეკონომიკური ზრდა იქნება, ასეთია BGO ჯგუფის შეფასება. არჩილ გაჩეჩილაძე ასევე ანალიტიკასთან ამბობს, რომ ზრდა 5%-ის ფარგლებშია მისი ვარაუდით მოსალოდნელი. ხედავთ, ასე ვთქვათ, BGO-დან და იგივე გალთეთაგარდი რაზეც საუბრობს, არის ის, რომ 4%-ზე მეტი, სადაც 5%-ამდე იქნება და მოსალოდნელია, რომ იყოს და წელს. დადებითი ტენდენციები არის საგარეო კუთხით თითქმის ყველა მიმართულებით, როგორც ექსპორტის ზრდაში, ისე გზავნილებში და ისე ტურიზმში. საქართველოს ბანკმა მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებისათვის ფორუმი გამართა. ამ ფორუმზე სახელწოდებით მე ვქმნი საქართველოსა და ევროკავშირის შორის დადებული თავისუფალი ვაჭრობის შესაძლებლობები და ევროკავშირის ქვეყნებში პროდუქციის გატანასთან დაკავშირებული სირთულეები განიხილეს. ექსპორტის მთავარ პრობლემად თავად საქართველოს ბანკი, რომლის ორგანიზებითაც ფორუმი ჩატარდა, მეწარმეებს შორის ინფორმაციის ნაკლებობას ასახელებს. ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელი კი აღნიშნავს, რომ ბიზნესი უბრალოდ ახალ მოთხოვნებს და ახალ შესაძლებლობებს უნდა მოერგოს. აქამდე დაფინანსებული გვაქვს სადღაც 41 პროექტი, ჯამური მოცულობით, დამტკიცებული გვაქვს 41 პროექტი, ჯამური მოცულობით დაახლოებით 24 მილიონი ევრომდე, საიდანაც 6 მილიონი უკვე გაცემულია, ხოლო დანარჩენი ელოდება გაცემა. ფინანსებზე ხელმისაწვდომობა არ არის პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს გამოყოფილი ხაზი 50 მილიონი დოლარის ოდენობით, რომელიც კიდე ათვისებას ექვემდებარება. პრობლემა არის ინფორმაციის ნაკლებობა და სწორედ ეს არის მიზანი დღევანდელი ფორუმისა, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მივცეთ ჩვენ მოხმარებელს და ხელი შევუწყოთ თავიანთ პროდუქციის ექსპორტში. არ შეიძლებოდა უბრალოდ რომ რაღაც თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების გაფორმების შემდგომ ერთბაშად ყოფილიყო დიდი ზრდა, ხო, იმიტომ რომ კომპანიებს აქვს ჩვეულებრივად სასიცოცხლო ციკლი, ისინი გეგმავენ თავიანთ საქმიანობას, ახორციელებენ ევროპულ და საერთაშორისო სტანდარტებთან თავიანთი წარმოების შესაბამისობაში მოყვანას და შესაბამისად ხდება მერე მათი ექსპორტის გაზრდა ევროპულ ბაზრებზე. ფორუმზე მე ვქმნი მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებმა რჩევები სერბეთის სოფლის მეურნეობის ყოფილი მინისტრის განაც მოისმინეს, რომელიც ერთ-ერთი მთავარი სტუმარი იყო ამ ღონისძიებაზე. ფერმერებსა და ხელისუფლების წარმომადგენლებს რეკომენდაციები ყოფილმა მაღალჩინოსანმა მისცა, რომელიც ამჟამად მოცვის ექსპორტის ბიზნესში თავად არის ჩართული. საქმის კურსის კამერასთანაც გასცა მან რამდენიმე რჩევა და მისი მთავარი რჩევა ადგილობრივი ფერმერებისთვის პროდუქტის ღირებულების გაზრდა, ხელისუფლებისათვის კი სოფლის მეურნეობაში მეტი თანხების ჩადება იყო. ევროკავშირში ექსპორტი ადვილი არ არის. აქ ბევრი გასათვალისწინებელი საკითხია და ეს არ ეხება მხოლოდ სტანდარტებს. ევროკავშირი საკმაოდ დაცული ბაზარია ერთი მხრივ. მეორე მხრივ მათ რეალურად ესაჭიროებათ პროდუქცია, თუმცა მხოლოდ ხარისხიანი. ჩემი მთავარი რეკომენდაცია ქართველი ფერმერებისთვის იქნება ის, რომ იზრუნონ საკუთარი პროდუქტის ღირებულების გაზრდაზე, ფოკუსირება მოახდინონ ხარისხზე, სტანდარტებთან შესაბამისობაზე, შეფუთვაზე და ხარისხობრივ კონკურენციაზე. უნდა იფიქრონ ფასის კონკურენციაზეც, რაც არც ისე მარტივია, რამდენადაც მაგალითად აქვეა თურქული პომიდორი ან თუნდაც ახალზელანდიური ცხვრისხორცი, რომელსაც ძნელია ფასში კონკურენცია გაუწიო. ეს გზა საკმაოდ რთულია, სამაგიეროდ სარგებელი ბევრად მაღალია, ვიდრე სხვა ქვეყნებში ექსპორტისას. ხელისუფლების წარმომადგენლები უნდა იყვნენ ჩართული ამაში. ყოველწლიურად პროდუქციის ღირებულება 5-6%-ით უნდა იზრდებოდეს. ჯგუფი მობილური ასფალტბეტონის ახალი ქარხნით ერთ წელიწადში ბაზრის 5%-ის დაკავებას გეგმავს. საქმის კურსთან ჯგუფის ბიზნესის განვითარების მენეჯერმა გიორგი თავართილაძემ აღნიშნა, რომ მობილური ქარხანა, რომელიც გადატანა ერთი ადგილიდან მეორეზე დაახლოებით ერთ კვირაში არის შესაძლებელი, საქართველოში ივნისის დასაწყისში ჩამოვა. კომპანიის მენეჯერი ამბობს, რომ ქარხანას საათში 120 ტონის წარმოება შეეძლება. წელიწადში რომ 100,000 ტონა ასფალტბეტონი გავყიდოთ, საკმაოდ წარმატებული შედეგი იქნება ჩვენი კომპანიისთვის, ამბობს თავართილაძე და აღნიშნავს, რომ პროექტისათვის 3,300,000 ლარი დაიხარჯა და შედეგად პირდაპირ და არაპირდაპირ სულ 24-მდე ადამიანი დასაქმდება. კომპანიის წარმომადგენლის განმარტებით, იმის გამო, რომ ქარხანა მობილურია და მისი გადატან-გადმოტანა ადვილია, კონკურენტუნარიანიც იქნება. ქარხნის დაშლა და სხვაგან გადატანა შესაძლებელია ერთი კვირის ვადაში. იქ სადაც ინერტული მასალები ყველაზე ახლოს იქნება ობიექტთან და შესაძლებელია იქვე დამონტაჟდეს ქარხანა, მოხდეს ასფალტის წარმოებაც ადგილობრივად. ეს კი შეამცირებს ტრანსპორტირების ხარჯებს, რაც უფრო ეფექტური იქნება ბიზნესისათვის, ამბობს ჯგუფის წარმომადგენელი.
წელს საფერავის ჯიშის ყურძენზე სუბსიდირება არ მოხდება. ამის შესახებ სოფლის მეურნეობის მინისტრმა განაცხადა. ლევან დავითაშვილი ამბობს, რომ დღის მდგომარეობით საფერავის ჯიშის ყურძენზე სუბსიდირების განხორციელების საჭიროება არ დგას. მინისტრის თქმითვე ასევე მოლოდინები არსებობს იმასთან დაკავშირებითაც, რომ სუბსიდირება არ მოხდება რქაწითელის ჯიშის ყურძენზეც. დავითაშვილის თქმით უკვე ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ საფერავის ჯიშზე სუბსიდირება არ განხორციელდება, ხოლო მთავრობაში სხვა ჯიშის ყურძენთან დაკავშირებით სუბსიდირების საკითხზე ჯერჯერობით შეჯერებული პოზიცია არ არსებობს. ის მინისტრი მომავალ კვირაში, ანუ მიმდინარე დღეებში ხანდოს მოსახლეობასთან შეხვედრას გეგმავს და ის აღნიშნავს, რომ საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის ხელმძღვანელთან სულხან ზუმბურიძის განცხადებით ამასთან დაკავშირებით შეთანხმება კალთისა და ადგილობრივ მოსახლეობას შორის გამართულ ბოლო შეხვედრაზე შემდგარია. მისივე ინფორმაციით, მინისტრი ადგილობრივ მოსახლეობას ქსანი სტეფანწმინდის 500 კილოვატიანი ელექტროგადამცემი ხაზის პროექტთან დაკავშირებით სპეციალისტებთან ერთად მიაწვდის ინფორმაციას. მოსახლეობას მინისტრი დაპირდა, რომ შემდეგ კვირას ავადა მოსახლეობასთან ერთად დაათვალიერებს ადგილზე იმ ტერიტორიას, სადაც ხაზები იქნება გატარებული, ამბობს ზუმბურიძე. რომელ სექტორშია მომგებიანი ფულის დაბანდება, ანუ სად იქნება მოგება ყველაზე მაღალი. ამ ინფორმაციის მოპოვება საქართველოში არც ისე მარტივია. შეიძლება ითქვას, რთულიც კი, რადგან ყველა სექტორის კაპიტალი აღნიშნული არ არის, თუმცა გამოცემა Forbes-მა მაინც შეაჯამა და გამოკვეთა ის დარგები, სადაც ყველაზე მაღალია მოგება ბოლო წლებში. ამ თემაზე სასაუბროთ უკვე მარიამ ადამია გვერდება პირდაპირ ეთერში. მარიამ, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. ანა, როდესაც ადამიანს ბიზნესის დაწყება ან გაფართოება უნდა, პირველ რიგში ფიქრობს, თუ სად იქნება ყველაზე მაღალი მოგება. შესაბამისად, იმის ცოდნა თუ ეკონომიკის რომელი სექტორია ყველაზე მომგებიანი, ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ როგორც შენ აღნიშნე, რთულად მოსაპოვებელი ინფორმაცია არის. საქართველოში ყველა სექტორის კაპიტალი აღრიცხული არ არის და ამიტომაც არის რთული განსაზღვრა, რომელი დარგია მომგებიანი, თუმცა არსებობს მეთოდები, რომლებიც მართალია ბოლომდე ზუსტსურათს არ ასახავს, მაგრამ შეგვიძლია დავეყრდნოთ. მაგალითად, ერთ-ერთი ასეთი მეთოდია ქვეყნის ეკონომიკის სტრუქტურისა და სექტორული ეკონომიკური ზრდის შესწავლა. თეორიულად მიჩნეულია, რომ ქვეყნის ეკონომიკის ზრდის ტემპი ამ ქვეყნის ეკონომიკაში ინვესტირების მომგებიანობაზე მიანიშნებს, ხოლო ეკონომიკის ცალკეული სექტორების ზრდის ტემპი სექტორების მოგებიანობის ირიბი მაჩვენებელია. ასევე საინტერესოა დარწმუნებული ვარ, შედეგად რომელი დარგები გამოიკვეთა ანალიზის საფუძველზე, რომელიც ქვეყანაში ყველაზე მეტ მოგებას იძლევა. ანა, 2016 წელს ყველაზე მაღალი ზრდა სასტუმროებისა და რესტორნების სექტორში დაფიქსირდა 9.9%, შემდეგ მოდის საფინანსო საქმიანობა 9.3%-იანი ზრდით, მესამე ადგილზეა მშენებლობა 8.1%-ით. ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ მშენებლობის სექტორში ორჯერ მეტი ღირებულების პროდუქცია შეიქმნა, ვიდრე საფინანსო საქმიანობაში. გარდა ამისა, გაიზარდა სამთო-მომპოვებელი მრეწველობისა და უძრავი ქონებით ოპერაციების სექტორებიც, თუკი 2015-16 წლების საშუალო ზრდის ტემპს ვნახავთ, პირველ ადგილზე სწორედ სამთო-მომპოვებელი მრეწველობაა 15%-ით, თუმცა მიუხედავად ამისა, არ გაზრდილა სოფლის მეურნეობის სექტორი და 2015 წლის დონეზე შენარჩუნდა. 2.2%-ით შემცირდა ასევე კავშირგაბმულობა, ხოლო 0.9%-ით ტრანსპორტი. იცი, დილა მშვიდობის, მარიამ, მთელი ამ ხნის განმავლობაში სოციალურ ქსელში ალბათ ანას დამეთანხმება ძალიან აქტიურად იხილებოდა ეს ეგრეთ წოდებული მოგების სიდიდე თავად საბანკო საქმიანობაში, ბანკებში და შეძელი თუ არა ამ ხნის განმავლობაში, ვიდრე ამ ჩართვას და ამ სიუჟეტს ამზადებდი, რომ შედარებით ციფრებში გაგვესაზღვრა რა არის ეს მოგების სიდიდე? რა თქმა უნდა, გიორგი, რაც შეეხება საბანკო საქმიანობას, ეროვნული ბანკის მონაცემებზე დაყრდნობით 2016 წელს კომერციული ბანკების წმინდა მოგებამ 679 მილიონი ლარი შეადგინა, რაც 290 მილიონი ლარით აღემატება 2013 წლის წმინდა მოგებას. საბოლოოდ ეკონომიკური ზრდის ტემპმა და საბანკო სექტორის მონაცემებმა აჩვენა, რომ სასტუმროები და რესტორნები, საფინანსო საქმიანობა და მშენებლობა ყველაზე სწრაფად მზარდი სექტორებია. ზრდა ამ სექტორების საქმიანობაზე გაზრდილი მოთხოვნა განაპირობებს ზრდას, რაც ამ სექტორებში განხორციელებული ინვესტიციების მოგებიანობას უწყობს ხელს. ამასთან ეს სამი სექტორი ერთმანეთთან გარკვეულ კავშირშიც არიან, ანუ მშენებლობის ზრდა ძირითადად საბანკო სესხებზე დაყრდნობით ხდება, სასტუმროებისა და რესტორნების მომსახურების ზრდისთვის კი გადამწყვეტი ფაქტორი ენიჭება ტურიზმს. აქვე უნდა დავამატო, რომ ამ მხრივ ბოლო პერიოდში კარგი ტენდენცია იკვეთება ქვეყანაში, განსაკუთრებით კი ბოლო წელიწადში. მე მგონია, მარიამ, რომ ჩვენ უკვე ღირს ვაცნობოთ მაყურებელს და ჩვენს რადიო მსმენელს ის სიახლე პრინციპში აღარც არის. დაახლოებით ერთ თვეში
გამოვა ბენკერის მეორე ნომერი, გულისხმობ Forbes ბენკერის, რომელიც 2016 წლის შედეგებს შეაჯამებს. ეს იქნება Ernst & Young-ისთან ერთად დამუშავებული 2016 წლის რეიტინგები. ბანკების სხვადასხვა კრიტერიუმების მიხედვით მომგებიანობა, ეს იქნება Forbes-ის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული, ასე ვთქვათ, განაცხადი კიდევ ერთი შარშანდელი ბენკერი გახსოვთ. საკმაოდ საინტერესო ჯგუფი არის ჩართული ბენკერის მომზადებაში. ეროვნული ბანკის ჩართულობას მინდა გაუსვა ხაზი, სპეციალური მიღებას იგეგმება ამასთან დაკავშირებით და ცხადია კობაგვენეტაზე იქნება ბენკერში წარმოდგენილი იმ სიახლეებით თუ რას გეგმავს ეროვნული ბანკი ბანკების რეგულირების კუთხით. ფინტეკი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ იყოს წარმოდგენილი, ასევე ძალიან საინტერესო ქსელი კომპანიებისა, რომლებიც თვისებრივად ახალ თემებს თავაზობთ და ყდაზე არაფერს გეტყვით, რადგან რამდენიმე ვარიანტი იხილება, ჩვენთვის ძალიან საინტერესო და დარწმუნებული ვარ, რომ 2017 წლის ბენკერი, რომელიც მთლიანად მიეძღვნება 2016 წლის შედეგებს, პირველ კვარტალს და დარჩენილ პერიოდზე ჩვენი ფინანსური ინსტიტუტების ჩართულობას იქნება ერთ-ერთი გამორჩეული. გავიდეთ რეკლამაზე, დროა, მიხედოთ შემოსავლებს. 10:23 წუთია დედაქალაქში. დარწმუნებული ვარ, ნაწილი თქვენთაგანის უკვე ბავშვების დატოვა საბავშვო ბაღებში და სკოლებში. იმედია 23 წუთია, რაც საჯარო სამსახურში დასაქმებულებმა არ დაარღვიეთ ჯერ კიდევ ირაკლი ღარიბაშვილის დროინდელი განკარგულება და დროულად მიხვედით სამსახურებში და რასთავარია დილა დაიწყეთ საქმიანად. ეს თქვენ შემოსავლებზე აისახება გარდაულად. დამიჯერეთ. კარგი, ცოტა ხანში რეკლამაც მალე გაივლის და უკვე დაგებრუნდებით ახალი სტუმრით და თემით. დროებით. რეკლამის შემდეგ დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში. ხვალ ტექნოპარკში შავი ზღვის მონიტორინგის გაძლიერება დასკვნითი შეხვედრა შედგება, სადაც გარემოს ეროვნული სააგენტოსა და უცხოელი სპეციალისტების მიერ ფარგლებში შავი ზღვის სანაპირო ზოლში განხორციელებული კვლევის შედეგად აღმოჩენილი 12 ახალი ფაქტი იქნება წარმოდგენილი. შავი ზღვის ეკოლოგიური მონიტორინგის გაძლიერების ფარგლებში უცხოელმა სპეციალისტებმა ქართულ სპეციალისტებთან ერთად ბიოლოგიურ, ფიზიკურ-ქიმიური კვლევები განახორციელეს და სწორედ ამ შედეგებს გაეცნობიან დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, არასამთავრობო
განვითარებულ სექტორის წარმომადგენლები და მოკლედ ამ ფორუმზე შეკრებილი ადამიანები. ისეთი მასშტაბის კვლევები, როგორიც ხვალ იქნება წარმოდგენილი, თანამედროვე ტექნოლოგიები ჩავ ზღვაზე არ განხორციელებულა. სანამ ოფიციალური პრეზენტაცია შედგება, აი საქმიანი დილაში გაგვაცნობს თამარ ბაგრატია, მცირე დეტალებს მაინც, რომელსაც ახლა მასპინძლობთ გარემოს ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარეს მასპინძლობთ საქმიანი დილაში. დილა მშვიდობის, ხვალ მართლა ძალიან საინტერესო დღე გვაქვს. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს არის უპრეცედენტო კვლევა შავი ზღვის მასშტაბით. ორი ასე ვთქვათ ასპექტის გამო. პირველი ის, რომ 25 წლის განმავლობაში ასეთი ერთობლივი კვლევები შავ ზღვაზე არ განხორციელებულა, ანუ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ და მეორე მნიშვნელოვანი ის მოგვიხსენებათ, მაშინ არ არსებობდა თანამედროვე ტექნოლოგიები, ეხლა უკვე ასეთი მასშტაბის კვლევები ჩვენ თანამედროვე ტექნოლოგიებით ჩავატარეთ. უპრეცედენტო ასე ვთქვათ, რაოდენობა მეცნიერების, ევროკავშირის წევრი ქვეყნების მეცნიერების მონაწილეობდა ამ კვლევაში, ისევე როგორც ქართველი, უკრაინელი და რუსი სპეციალისტები. მოიცვა შავი ზღვის ძალიან დიდი არეალი ამ კვლევამ და რატომ არის ასევე ეს კვლევა მნიშვნელოვანი. დღეს ჩვენ გადავდივართ შეფასების სრულიად ახალ კრიტერიუმებზე ზოგადად. თუ ადრე მაგალითად შავი ზღვის დაბინძურების და ზოგადად ზღვების დაბინძურების რაღაც ცალკეული კრიტერიუმები იყო, რომ ესა თუ ის ნივთიერება არის თუ არა გადამეტებული სრულად ასე შვებ კონცენტრაციას მაგალითად, დღეს უკვე ჩვენ ახალ მიდგომებს ნერგავთ, ეს არის აბსოლუტურად კომპლექსური მიდგომა. არის ასე ვთქვათ სპეციალური გაიდლაინები, სადაც სრულიად კომპლექსურად იქნება ეს ბიომრავალფეროვნება, ზღვის ბინადრები, ბაქტერიები, სხვადასხვა წყალმცენარეები, მყარი ნარჩენები ზღვაში და ასე შემდეგ, ანუ კომპლექსურად არის ეს კვლევა წარმოდგენილი. და თემისთვის რომ ეს შესწავლა ხდარიყო. ეცით პროექტი, რომელიც ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის დაფინანსებით ხორციელდება და საქართველოში პარტნიორი არის გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს, გარემოს ეროვნული სააგენტო და ასევე ყავს სხვადასხვა ინსტიტუციები, პარტნიორები უკრაინაში. არის ასე ვთქვათ პროექტი შავი ზღვის ეკოლოგიური მონიტორინგის გაძლიერება, რომელიც რამდენიმე წელი არის მიმდინარეობს. ამ კვლევის შედეგად ჩვენ შარშან აგვისტოში ჩავატარეთ რუმინული საკვლევი გემით მარი რიგნუმ ძალიან დიდი ასე ვთქვათ კვლევა. წელს უკვე აგვისტო-სექტემბერში იგეგმება მეორე კვლევა. დღეს უკვე დაიდო დაახლოებით 400 გვერდიანი ნაშრომი შავი ზღვის მდგომარეობის შესახებ, თუმცა აქვე უნდა აღვნიშნო, რომ ეს არის პირველადი შედეგები, იმიტომ რომ პირველად ჩატარდა როგორც მოგვახსენეთ, ამიტომ ყველა ეს მონაცემი ბუნებრივია, დამატებით საჭიროებს გადამოწმებას და სწორედ აგვისტო-სექტემბერში ჩატარებული კვლევები იქნება ის საკონტროლო კვლევები, რომელიც იმ შედეგებს, რომლებიც ეხლა დავდეთ ასე ვთქვათ გადაამოწმებს. შეგვიძლია რაიმე სახის თქო ტენდენციაზე ვისაუბროთ, რა პრობლემატური ზონები თუ გვაქვს, ან რა ხდება ზოგადად შავ ზღვაში? მე საკურორტო სეზონის წინ დარძნებული ამ შედეგებთან დაკავშირებით უფრო ყოფითი დამოკიდებულების ნაწილი იქნება, რომ ხშირად საუბრობენ დაბინძურებულია ინფექციების გავრცელება ხდება და ასე შემდეგ. აი ამისთვის რა შეგვიძლია? ამ პროექტის მიღმა ბუნებრივია ჩვენ გარემოს ეროვნულ სააგენტოში არსებობს შავი ზღვის მონიტორინგისა და მეთევზეობის დეპარტამენტი, ეხლა უფრო გავაძლიერეთ ეს ინსტიტუცია დეპარტამენტად გარდაუქმნით, რომელიც ამ პერმანენტულ მონიტორინგს ისედაც აკეთებს შავ ზღვაზე. ეს იყო ასე ვთქვათ აბსოლუტურად სხვა ტიპის კომპლექსური კვლევები. ბუნებრივია ზოგჯერ გვაქვს ხოლმე გარკვეულ დამაბინძურებლებზე გადაჭარბებები, ასევე შავ ზღვაში მე ხშირად ვიძახი ხოლმე ცნობილი ლექსი ზღვისფერი გაქვს თვალები და თავად გავხარ ზღვას, ზოგ შემთხვევაში შეიძლება კომპლიმენტად არ იყოს კალის მიმართ ასე ვთქვათ აღქმული. შავ ზღვაში არის პრობლემები. ეს კვლევა და ჩვენ როდესაც ხვალ მეცნიერები ამ კვლევას წარადგენენ, ნათლად ნახავენ, თუმცა არის პოზიტიური ტენდენციები და ძალიან საინტერესო ერთ-ერთ ფაქტს მოუყვები მაყურებელს. შავ ზღვაში ვეშაპისებრთა სამი სახეობა ბინადრობს, ეს გახლავთ თეთრგვერდა, დელფინი, აფალინა და ზღვის ღორი და ჩვენმა მეცნიერებმა ამ ერთ-ერთი კვლევის დროს შავ ზღვაში შენიშნეს ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, შავი ღორი, რომელიც დელფინებთან იყო გარეული, ანუ ნაშვილები ყავდა, დაახლოებით მაუგლის ისტორია არის და თავისი ქცევებით აბსოლუტურად ბაძავდა აი ამ თეთრგვერდა დელფინებს. თუმცა დელფინებთან მიმართებაში მინდა აღვნიშნო, რომ
ის დიდი, ასე ვთქვათ, დაჯგუფებები დელფინების, რაც ადრე შავ ზღვაში გადაადგილდებოდა, დღეს სამწუხაროდ მეცნიერებმა ვეღარ შეამჩნიეს და მათი რაოდენობა აშკარად არის შემცირებული. ამაზე მოქმედებს თუ არა დამაბინძურებელი ფაქტორები და ეს არის თუ არა იგივე თუნდაც სანაოსნო დაბინძურების შედეგი. დაბინძურება ასევე საკვები დელფინების თუ თევზჭერა იქნება არსებობს ასეთი ტერმინი overfishing, ანუ გადამეტებული თევზჭერა, ვიდრე არის დასაშვები ბიო, ასე ვთქვათ, ბალანსისთვის შავ ზღვაში, ეს ბუნებრივია გავლენას ახდენს დელფინებზე. ასევე დაბინძურება და ასევე დელფინებზე ძალიან ნეგატიურ გავლენას ახდენს ხმაურიც. მაგარია. მიუხედავად იმისა, რომ ცდილობა გქონდა მე და თამარსაც, რომ კონსტანტინე გამსახურდია ეს არაჩვეულებრივი ლექსი ჩაგვერიკინებინა, მაგას სტუდიაში მინიმუმ გოგი ხარაბაძე უნდა. ეს ასეა. დიდი მადლობა სტუმრობისთვის და რაც მთავარია, რომ ჩვენი თანამშრომლობის ფარგლებში ყოველთვის გვეძლევა საშუალება, რომ ნებისმიერი თქვენი აქტივობა დაანონსდეს ჩვენი მაყურებლისთვის. როგორც ანა მოგახსენათ, ხვალ ტექნოპარკში გაიმართება აღნიშნული ფორუმი 11 საათზე, სადაც უკვე ცხადია დეტალებში იქნება ჩაშლილი. ყველა დაინტერესებულ პირს ჩვენ ვეპატიჟებით, ღია არის შეხვედრა და შეუძლია მოგწანდეს და ჩვენი ქართველი და უკრაინელი კოლეგებისგან და სხვადასხვა ქვეყნის ევროპელი ექსპერტებისგან თავად მოისმინოს ამ შავი ზღვის მონიტორინგის შედეგები. დიდი მადლობა. და ვიდრე თამარ ბაგრატიას გავაცილებთ, რომელიც გარემოს ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე გახლავთ, მოდი დავანონსებ შემდეგ თემას, რა სახის მითები არსებობს ეგრეთ წოდებული ყარსის ხელშეკრულების ირგვლივ და ვინ არის საქართველოში ამ მითების მთავარი წყარო. აღმოსავლეთ-დასავლეთ მართვის ინსტიტუტის ექსესის პროექტის ფარგლებში მედიის განვითარების ფონდისა და საქმიანი დილის ერთობლივი სიუჟეტით დღეს ჩვენ სწორედ ყარსის ხელშეკრულებაზე არსებულ მითებსა და მათ ავტორებზე მოგიყვებით. მოდი ვნახოთ ელენე ჩომახიძის, ირაკლი ხიზანიშვილის, გიორგი ჟივიძის და მირიან ოსეფაშვილის ერთობლივად მომზადებული სიუჟეტი. ხელშეკრულებაში წერია რაღაცა პუნქტებია, რა პუნქტებს უნდა დაემორჩილო. თუ ის დაირღვევა, მაშინ ყარსის მე ასეთი ინფორმაცია მაქვს. ყარსის ხელშეკრულება საერთოდ დაირღვევა. ჩვენთვის რომ საკმაოდ ცუდი ხელშეკრულება, ეგ ვიცი დაახლოებით. რა თვალსაზრისით ამბობთ ამას? ნუ რუსეთი და თურქეთი გაურიგდა ერთმანეთს, ჩვენი ინტერესები მაინც და მაინც არ გაითვალისწინეთ. ჩემი ინფორმაციით მაგას აქ ვადა 2020 წლამდე. აზრი, რომელიც ქართველი მოსახლეობის უმეტესობას აქვს ყარსის ხელშეკრულების შინაარსთან, მის ვადებთან და საფრთხეებთან დაკავშირებით, მეტწილად სწორედ იმ მითების დამსახურებაა, რომლებიც სხვადასხვა პრორუსული პროპაგანდისტული წყაროებისგან თუ პოლიტიკური პარტიებისგან ვრცელდება. კერძოდ ეს მითებია. ის რომ ხელშეკრულებას ვადა 2021 წელს გასდის. ასევე გავრცელებული მოსაზრებაა, რომ ბათუმში ნატოს ბაზის განთავსების გამო 2021 წლიდან რუსეთი აღარ იქნება ყარსის ხელშეკრულების გარანტორი და ბათუმი თურქეთის ხელში გადავა. მესამე მითი, რომელზეც უშუალოდ პატრიოტთა ალიანსის თავმჯდომარე დავით თარხან-მოურავი გასულ წელს წინასაარჩევნო პერიოდში აპელირებდა და რომლითაც ელექტორატის მობილიზებას ახდენდა, ყარსის ხელშეკრულების ფარგლებში მუსლიმებისთვის რეფერენდუმის უფლების არსებობაა. ამჟამად დავით თარხან-მოურავმა ყარსის ხელშეკრულების ვადის ამოწურვისა და შესაძლო რეფერენდუმის უფლებასთან დაკავშირებით არც სატელევიზიო და არც წერილობითი კომენტარის გაკეთება არ ისურვა. მიზეზად კი პარტიაში საკითხის სირთულე დაასახელეს. არანაირ რეფერენდუმზე იქ ლაპარაკი არ იყო. ლაპარაკი იყო იმაზე, რომ თურქეთი აღიარებს ბათუმის კუთვნილებას და მის მიმდებარე რეგიონის კუთვნილებას საქართველოსადმი პირობით, რომ ამ რეგიონის მოსახლეობას ექნება საშუალება თავისი თვითმმართველობის ორგანოების არჩევის და რელიგიის თავისუფლების. სულ ეს არის. პრეისტორიას თუ გადავხედავთ 1921 წლის 13 ოქტომბერს, სამშვიდობო ხელშეკრულებას ერთი მხრივ თურქეთსა და მეორე მხრივ სომხეთის, აზერბაიჯანისა და საქართველოს საბჭოთა სოციალისტურ რესპუბლიკას შორის ქალაქ ყარსში მოეწერა ხელი. აღნიშნული შეთანხმების თანახმად, თურქეთმა აჭარის დიდი ნაწილი და ქალაქი გიუმრი საბჭოთა კავშირს გადასცა. სანაცვლოდ კი ყარსი, ართვინი და არტაანი მიიღო. მაშინ, როდესაც ყარსის ხელშეკრულებაში შეთანხმების ამოწურვის ვადებზე მითითება არ კეთდება, სავსებით ლეგიტიმურია დასკვნა.
რომ ამ დოკუმენტს ხანდაზმულობის ვადა არ გააჩნია. შესაბამისად, მცდარია ინფორმაცია ამ ხელშეკრულების ვადის 2021 წელს ამოწურვის შესახებ. არავით არის ისეთი ლეგიტიმური ამისი კანონი, რომ თქვა რაღაც გაუვიდა რაღაც ხელშეკრულებას დრო და ამიტომაც შეიძლება რაღაცის აქ შეცვლა, ეს არ შეიძლება. ყარსის ხელშეკრულებაში არ იყო არავითარი აღნიშნული არავითარი ვადა, არც მოკლევა და არც ხანგრძლივი ვადა არ იყო, ვადაზე არ იყო ლაპარაკი. კიდევ ერთი გავრცელებული მითი თითქოს ბათუმში ნატოს ბაზების განთავსების შემთხვევაში 2021 წლიდან რუსეთი როგორც ყარსის ხელშეკრულების გარანტორი საქართველოსთვის ვეღარ იქნება და ბათუმის თურქების ხელში გადავა უსაფუძვლოა. რადგან პირველ რიგში ყარსის შეთანხმება უვადოა და ამავდროულად თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით ნატოს ბაზის განთავსების საკითხი საქართველოს ნატოს სამხედრო თანამშრომლობის ფორმატში საერთოდ არც განხილულა. ჩრდილოატლანტიკურ ალიანს სამხედრო ბაზები ნატოს არაწევრ სახელმწიფოთა ტერიტორიაზე არ გააჩნია, რადგან ალიანსი წარმოადგენს თავდაცვით სამხედრო პოლიტიკურ კავშირს მხოლოდ იმ ქვეყნებისთვის, რომლებიც მისი წევრები არიან. პრობლემა რუსეთთან გვაქვს და ეს თემა შემოგდებულია შემიძლია დაგარწმუნოს სწორედ რუსეთთან დაკავშირებული იდეოლოგიურად თუ სამსახურეობრივად წრეების მიერ, რომლებიც ცდილობენ რეალურად არსებული ოკუპაციიდან ჩვენი ყურადღება გადაეტანონ წარმოსახვითზე, არ არსებულზე. მითებს, რომლებიც ყარსის ხელშეკრულების ირგვლივ ვრცელდება და აქტიურად განიხილება საზოგადოებაში, რამდენიმე კონტექსტი აქვს. საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის პროცესის კონტექსტში ხშირად ხდება თურქეთის საფრთხეთ წარმოჩენა, რომელსაც ერთმოწმუნე რუსეთი უნდა დაუპირისპირდეს და ეს არის ანტიდასავლური პროპაგანდის ერთ-ერთი მახასიათებელი. 2021 წელს ყარსის ხელშეკრულების ვადის გასვლასა და რუსეთის გარანტორობაზე საუბარი სხვადასხვა პროპაგანდისტი მხარეების მიერ სპეკულაციის ერთ-ერთი ხერხია. ყარსის თემასთან ერთად მედიის განვითარების ფონდის და მითების დეტექტორის მიერ გამოვლენილ манипуляციებზე უნდა ვისაუბროთ კიდევ დღევანდელ რუბრიკაში. ორი ფაქტი და ორი შემთხვევა ერთსა და იმავე მედიაში. ერთი შემთხვევა, როცა ფოტომანიპულაციებზე დაყრდნობით წერდნენ, რომ თურქები ცოცხალ სირიელ ბავშვებს ორგანოებს აჭრიდნენ და ვაჭრობდნენ. სტატია ბერძნულ წყაროს იყენებს. აი ამ თემაზე დავიწყებთ პირველ რიგში საუბარს. საფო გელავას მედიის განვითარების ფონდის მკვლევარს და ანდრია კაკაბაძეს მითების დეტექტორის ლაბორატორიის სტუდენტს მას ვისლობთ საქმიანი დილაში. დილამშვიდობის, მადლობა ეს რომ მოხვედით. მე არ მიყვარს ხოლმე ბავშვების ჩამაზე საუბარი. ძალიან არ არის გემრიელი? მაგრამ ფაქტია რომ ესეც манипуლირების საგანი გახდა, ხო? манипуლირების საგანი გახდა, იმიტომ რომ ბავშვების თემა ზოგადად ძალიან ემოციურია, ჩვენთვის სენსიტიურია და იმდენად მძიმე ფოტოები იყო გავრცელებული, ან თქვათ აი ნებისმიერი ომის ფოტო რომ მოგვეძებნა, რაც კი არსებობდა ყველაზე ცუდი ასე ვთქვათ ფოტოები იყო გამოყენებული და იმდენად დიდი იყო ეფექტი, რომ ემოციური ეფექტი იმდენად დიდი იყო ამ ფოტოების ყურების დროს, რომ შემდეგ ყურადღების გადატანა იმ საკითხებზე თუ რამდენად შეიძლება იყოს ეს რეალური თუ ტყუილი, ამაზე ფიქრი უკვე ძალიან რთული იყო ადამიანისთვის, იმდა დიდი ემოციური манипуляციის ქვეშ იყო. დალისთან თქვენთან, თამართან, ანუ ანდრია შემოგვიერთდა ახლა საუბრისას ყოველთვის იდენტიფიცირებას უკეთებთ ისეთ სფეროს ვერ იტყვი, აი ისეთ სოციუმს, ისეთ თემებს, ისეთ მიმართულებებს, რომელიც განსაკუთრებით ხდება. ესეც ნაწილია იმ საერთო თემისა, რომ სწორად ირჩევა ყველაზე მტკივნეული თემები. რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ შეგვიძლია ძალიან მარტივად ვთქვათ ის, რომ ანუ პოსტსაბჭოთა სივრცეში რუსეთი ჩვენს ხასიათებს, ჩვენთვის მტკივნეულ თემებს ძალიან კარგად იცნობს. და ვთქვათ რეგიონების მიხედვითაც კი შეუძლია იმ message box-ის განსაზღვრა თუ რა აწუხებს კონკრეტულად იმ ადამიანს. ბავშვების თემა ყოველთვის ძალიან ემოციური და ძალიან სამარცხვინოდ შეიძლება ვუწოდოთ, რომ ამ ხელა ტრაგედიას, რომელიც სირიაში ხდება, იმას იყენებს თავისი მიზნებისთვის და თავისი ვთქვათ პოლიტიკის გასატარებლად, რა ძალიან სამწუხაროა. მოდი მოვყოთ რეალურად რასთან მქონდა საქმე ამ შემთხვევაში, როდესაც ასეთი ბრალდება იყო კონკრეტული ქვეყნის წარმოადგენლების მოთ, რომ ისინი ბავშვების ორგანოებს, თან ცოცხალი ბავშვების ორგანოებს ყიდნენ და ამას ერთვის
ფოტო, რომელიც კიდევ უფრო ამძაფრებს ცისარტიკის შეგრძნებას. ანუ რეალურად რა ფოტო იყო, საიდან მოვიდა და საიდან მოვიდა ეს ინფორმაცია? რეალურად სოფლ დასწრებში სწორედ აღნიშნა ემოციური ფონის გავლენა, რომელიც თამაშობს დიდ როლს მსგავსი ფოტო მანიპულაციების გავრცელებისას და მსგავსი შინაარსის და კონტენტის მქონე ინფორმაციის გამომცემლებლებმა კარგად იციან ქართული მოსახლეობის ემოციური ფონი, რომელიც ინფორმაციის წაკითხვის შემდეგ ნაკლებად ახდენს იმის რეალიზებას თუ რასთან აქვს საქმე. შესაბამისად, მოცემული ფოტოები იყო სხვადასხვა დროს, სხვადასხვა წერტილებიდან მოკრეფილი, ეს იყო მალაიზიური წარმომავლობის ფოტოები, რომელიც იქაურ სიტუაციას აღწერდა, ასევე იყო სირიის ქიმიური დაბომბვის შემდეგ წარმოდგენილი ფოტოებიც. რიგ შემთხვევაში კვლევარები ადამიანები რომელიც ამ საკითხებზე მუშაობენ და ავრცელებენ მსგავს ინფორმაციებს უფრო ღრმადაც წავიდნენ და აფხაზეთის ტერიტორიაზე არსებული მორგის სურათებიც კი იყო ამოღებული და გასაგებული 1992 წლის მორგის ფოტო იყო ასეთი ფორმით ახდენდნენ ადამიანები ბავშვების ორგანოების ამოღებას შემდეგ მის გაყიდვას და გარდა იმისა რომ თვითონ ინფორმაცია მის შინაარსიდან გამომდინარე წესნობადებდეს ეჭვებს როგორ შეიძლება ეს ყველაფერი განხორციელდეს იმ ფორმით როგორცაც გვაწვდიან ემოციური ფონი უბრალოდ ბლოკავს ამ ყველაფერს და ფაქტებს ნაკლებად ყურადღებას აქცევს რიგითი მკითხველი, რომელიც ამ საკითხებში ნაკლებად არის ხო, ფოტო კიდე გასაგები არის, რაღაც ტექსტს კითხულობ და ეს ფოტო გიმძაფრებს შეგრძნებებს და ივიწყებ, მაგრამ ეს ფოტოს გავცდით და ვიდეო მანიპულაციადაც მე, როდესაც აბსოლუტურად სულ სხვა რეალობისთვის შესაფერისი კადრები, სხვა რეალობას მიება და მithumetes სხვა ადგილი, კონტექსტი და ასე შემდეგ იყო. აი ვიდეოს შემთხვევაში როგორ ხდება ამ ყველაფრის იქაც headline-ი მუშაობს და აქაც ანუ ერთი ვიდეო მომპატია, ანუ ეს რეალური დასათაურება ანდრია, რაზეც ახლა საუბრობდა, არის ფაქტიურად განსაზღვრელი იმისი, მოდი თქვათ პირდაპირ, რომ ჩვენ ყავს ზარმაცი მკითხველი, ზარმაცი მნახველი და მაყურებელი, რომელიც ძირითადად აქცევს ყურადღებას ამ ეგრეთ წოდებულ სათაურებს, headline-ებს და ამით იყალიბებს პლუს ილუსტრაცია. ხო, მეორე და ეხლა ამაში ჩართული პოლიტიკოსები როგორ უნდა ამ ყველაფრიდან გამოვიდნენ რომ ეს არ არის რაღაცა საერთო თამაშის ნაწილი მე საერთოდ წამოვიდნენ პოლიტიკის ნაწილი სხვა არის მაგრამ ხა მომხმარებელი რომელიც smartphone-ში მომხმარებელი თუ არ გავზარდეთ არ გამოვიდეს შეხვედრით links გახსნის ანუ რაღაც მოთხოვო რომ გადაამოწმოს სათაურს აიკითხავს ლაპო ძირითადად კითხულობს სათაურს და მე თუ ეხა 1-2 ფოტო არის იქ ისეთი ვეღარ არჩევს იმას უბრალოდ აღარ არჩევს 92 წლის სოხუმის მორგია ეს ყველაფერი თუ რაღაცა არ ვიცი ალეპოში მოვთანდა რეალურად ყველაზე სამწუხარო ის იყო რომ როდესაც ვნახულობდა ვირუსულად როდესაც გავრცელდა Facebook-ში გადმოზიარებული ასე ვთქვათ იყო იმ ადამიანებიდან ანუ ისეთი ადამიანები აზიარებდნენ შემდეგ მე მათი მეგობრები აზიარებდნენ რომლებიც ასე თუ ისე ცნობადები არიან ქართულ საზოგადოებაში ასე თუ ისე აყალიბებენ და გარკვეული გავლენა აქვთ მათ გარშემო სოციუმზე მათ აზრზე და რეალურად ახლა ანუ მარტო ჟურნალისტი არ არის ხო ინფორმაციის გავრცელებაზე პასუხისმგებელი, როდესაც სოციალურ ქსელებს ესე აქტიურად ვიყენებთ. ჩვენ თითოეული მომხმარებელი, როდესაც სანამ დავაჭერთ გაზიარებას, უნდა ვიგრძნოთ ის პასუხისმგებლობა, რას ვაზიარებთ, ხო და რა გავლენას ვახდეთ მე ჩვენ სოციუმზე. ეს იყო ძალიან ისეთ. რაც შეეხება ვიდეო მანიპულაციებს, ვიდეო მანიპულაციების შემთხვევაში საქმე ცოტა უფრო კომპლექსურად არის, რადგან ერთიოდესაც აზიარებ და თან უთავენ ვიდეოს, რომელიც შეიძლება აღწერდეს დაახლოებით თემატურად მსგავს საკითხს, მაგრამ არ ქონდეს არავითარი კავშირი ინფორმაციასთან, რომელსაც აზიარებენ, ან აკეთებდნენ ვიდეოში სხვადასხვა სურათების კოლაჟს, რომელიც ცალ-ცალკე განხილვის შემთხვევაში ისე იმ საწყის მდგომარეობამდე მივდივართ, რაც სურათების ფოტომანიპულაციების შემთხვევაში არის, ვინაიდან იქნება ეს დამოუკიდებლად გაზიარებული სურათი თანდართული თუ იქნება ვიდეოში გაკეთებული კოლაჟი, რეალურად შედეგი არის ერთი და იგივე. და რეალურად ცალკეული ფოტოს სიღრმისეული შესწავლის შედეგად გინდება ის, რომ უმეტეს შემთხვევაში და თითქმის ყველა შემთხვევაში ასეთ დროს საქმე გვაქვს მანიპულაციებთან და ინფორმაციის მიწოდება ემოციურ დონეზე ხდება ხალხის სათაურით და შემდეგ უკვე იგივე ფაქტის ამსახველი მძიმე ფოტოსურათი. წაიკითხეთ და თან აზრით დაატანეთ რა, რასაც წაიკითხავთ, მაგრამ მანამდე კითხვა მაქვს ანდრიასთან, ცხადია, სოფოსაც ეხება ეს კითხვა. ეს რა არის ეს ახალი ყარსის ხელშეკრულებასთან დაკავშირებით მცდელობა, რომ აგერ 48 კილომეტრშია კონკრეტული ქვეყნის ჯარი 48 კილომეტრში და ყარსი ხდება უფრო ტირაჟირებადი თემა. მე ამის ბექგრაუნდი არა იმ კონკრეტული ადამიანებიდან გამომდინარე, იმათ როგორმე რესპონდენტებიდან გამომდინარე, ჩვენ გავესაუბრებით, მაგრამ მე მაინტერესებს თქვენი დატესტვის მონიტორინგის შედეგი აქედან გამომდინარე. ეს ხო მანიპულაცია აღარ არის.
ეს ხო ეს არის მიზანმიმართული კამპანია და რაში გასუსტოს თქვა ქვეყნის არჩევანი რომ მიაროს ევროატლანტიკური გზის მიმართულებით ნატოს მიმართულებითაც კეთდებოდა აი ანტითურქული განწყობების გაღვივება აი თუ ნატოში შევალთ ჩვენ თურქეთი არის ნატოს წევრი და შემდეგ შემოვა აჭარაში და სამცხე-ჯავახეთში და დაიპყროს მას იგივე არის ყარსის ხელშეკრულების კონტექსტშიც რომ აი რუსეთი არის ის ქვეყანა რომელიც ჩვენ დაგვიცავს თითქოს თურქული ოკუპაციისგან და ახლა როდესაც ჩვენ ევროპა და ნატო გვინდა აი 2021 წელს თურმე რუსეთი აღარ დაგვიცავს იმიტომ რომ არ მოუნდება ამ ხელშეკრულების გაგრძელება ეს არის აი ერთიან კონტექსტში უნდა გამიხსოვდეს ეს ცალკეული ყარსის ხელშეკრულება არ არის პრობლემა მთელი პრობლემა არის ის პოლიტიკა და ის რესურსები რომელსაც რუსეთი ხარჯავს რომ დააკნინოს ჩვენი ევროატლანტიკური არჩევანი რომელსაც არის საუბარი ეს რეგიონი ქართული მოსახლეობისთვის უკვე წლების განმავლობაში წარმოადგენს მსგავსი პროვოცირებებით ტკივნეულ საკითხს და სამის ნებისმიერი манипуляცია რომელიც განხორციელდება ამ კუთხით და თავის შინაარსით წარმოუდგენს საზოგადოებას დასავლური ღირებულებების პრობლემატიკას არის მნიშვნელოვანი და ჩვენი დანიშნულებაც ამ კვლევითი ლაბორატორიის არის ის რომ მაქსიმალურად შევეცადოთ საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია რომელიც იქნება არა ემოციურ დონეზე დამყარებული არამედ რეალ ფაქტებზე რომელიც მათ შეუქმნის წარმოდგენას თუ რა ხდება მათ გარშემო და ამაში დარწმუნებული ვარ ისეთი სიუჟეტების დაგვეხმარება რომელიც ელენე ჩომახიძე მოამზადა ყარსის ხელშეკრულებასთან დაკავშირებით დარწმუნებული ვარ vox pop-ი ანუ ეგრეთ წოდებული გამოკითხვა რომელიც ქუჩაში მიმდინარეობდა ალბათ რაღაც ელოდნენ ისეთ კითხვას რა როგორც იციან ხოლმე რა არ ვიცი ხვალ როგორი ამინდი იქნება ან ბოლოს როდის დაკავდით აქსით რაღაც ისულელებს რო კითხულობე რაღაც ყარსის ხელშეკრულებაზე რო დაუსვეს რაღაც სერიოზულ სახეს იღებენ ჩვენი რესპონდენტები და მგონი 2020-2021 წლებში დასრულდება ყარსის ხელშეკრულება ანუ რა სიგიჟეა როცა არის ინტერნეტია ხახნო და უამრავი თრეშის მიღმა საკმაოდ საინტერესო და მნიშვნელოვანი თემები არის იქ სოფოგელავა და ანდრია კაკაბაძე გსტუმრობდნენ დიდი მადლობა მადლობა თქვენ მადლობთ რომ ეს ორშაბათიც ესეთი საინტერესო შედგა ჩვენთვის მითების დეტექტორის მიმართულებით სოფოს იცნობთ უკვე მედია განვითარების ფონდის კვლევარი გახლავთ ანდრია კაკაბაძე რომელიც პირველად სტუმრობს ჩვენ ეთერში იგი გახლავთ მითების დეტექტორის ლაბორატორიის სტუდენტი დარწმუნებული ვარ კიდე ხშირად მივიღებთ მათ ჩვენთან ახლა არის გაგიკვირდებათ და რეკლამის დრო დაუპირველე შემოსავლების სჭირდება გვიყურებთ ასევე არა აღარ გვიყურებთ გვისმენთ ასევე რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით არც მეტი არც ნაკლები გიორგი ჩოგოვაძეა საქმიანი დილის კულისებში დამიგროვდა მასთან სასაუბრო და ეს არ იქნება მოკლე ინტერვიუ საკმაოდ ბევრი იქნება საუბრო ზურაბ პოლოლიკაშვილიდან დაწყებული და თავრებული იმ გეგმებით როგორ ხდებით ზაფხულის სეზონს ასე რომ სულ რამდენიმე წუთში გიორგი ჩოგოვაძე საქმიანი დილაში გერმანელი საოპერო კომპოზიტორი, დირიჟორი, დრამატურგი, ოპერის ლიბრეტოს ავტორი, ფილოსოფოსი და რევოლუციონერი 1813 წლის 22 მაისს ლაიფციგში რიხარდ ვაგნერი დაიბადა. 15 წლის ასაკში ვებერისა და ბეთჰოვენის მუსიკის შთაბეჭდილებით დაწერა ტრაგედია ლეიბალდი და ადელაიდა. 1831 წელს დაიწყო სწავლა ლაიფციგის უნივერსიტეტში მუსიკალურის განხრით. 4 წელიწადში ვაგნერი უკვე დირიჟორის ჯოხით იდგა მაგდერბურგის თეატრში. უცნობი მუსიკოსი, რომელიც პარიზში სიღარიბეში იძირებოდა მოდურ სახელგანთქმულ კომპოზიტორად გადაიქცა. მასზე აქტიურად ალაპარაკდა პრესა. რიენცის ხმაურიანი წარმატება თავად ვაგნერისთვისაც მოულოდნელი აღმოჩნდა. მან ადგილი მიიღო დრეზდენის საუკეთესო თეატრში და თავიდან ბოლომდე შემოქმედებაზე გადაერთო. რიენცის დადგმის შემდეგ შექმნა მფრინავი ჰოლანდიელი, ხოლო შემდეგ ტანჰოიზერი და ლოენგრინი. 1859 წლის 22 მაისს დაიბადა ართურ კონან დოელი, შოტლანდიელი მწერალი, ცნობილი დეტექტივის შერლოკ ჰოლმსის პერსონაჟის შემქმნელი. დეტექტიური რომანის ინოვატორი, იგი სამეცნიერო ფანტასტიკის, ისტორიული რომანის, თეატრისა და პოეზიის ჟანრშიც მუშაობდა. კონანი თავდაპირველად მისი შუა სახელი იყო, თუმცა ბოლო დროს მან იგი საკუთარი გვარის ნაწილი გახადა. 1950 წლის 22 მაისს დაიბადა ქართველი მხატვარი ირაკლი ფარჯიანი, საქართველოს ეროვნული ჯილდოსა და ფიროზმანის პრემიის ლაურეანტი. ირაკლი მხატვამ მცირე ასაკიდან დაიწყო სკოლის დასრულების შემდეგ მცირეხანი მოსამზადებელ კურსებზე დადიოდა თბილისში, რის შემდეგაც ხელოვნების აკადემიის სამხატვრო ფაკულტეტზე ჩააბარა. მცირე ხანში ოჯახმა მესტიაში საკუთარი სახლი გაყიდა და თბილისში გადავიდა საცხოვრებლად, რაზეც ირაკლი მთელი ცხოვრება ნანობდა. ირაკლი ფარჯიანის საყვარელი ჟანრი იყო მინიატურა, რელიგიური თემატიკა, ხოლო მისი ბერლინის ციკლი გამოირჩევა მასშტაბურობითა და ახალი ფერებით. 80-იან წლებში კი ირაკლი თავად იწყებს მისთვის სასურველი პასტელის ფერების დამზადებას და ამით საფუძველს უყრის მხატვრობაში ფარჯიანისეულ ხელწარას.
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში საქმიანი დილით. Pirveli გუყურებთ და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების ერეთის და თბილისის საშუალებით. შოთა რუსთაველის 850 წლის იუბილეის აღსანიშნად კი 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს დამატებითი თემატური დატვირთვა აქვს. ვეფხისტყაოსანი. სწორედ 26 მაისს ღონისძიებები თბილისში და არა მხოლოდ თბილისში, მთელი საქართველოს მასშტაბით გაიმართება ლოზუნგით მე რუსთაველის ქვეყნიდან ვარ. ერთ-ერთი საინტერესო ლოკაცია კი რაბათი იქნება. რაბათის ციხეში თქვენ წარმოიდგინეთ არც მეტი არც ნაკლები შოთა რუსთაველის ეპოქა. მე-12 საუკუნე უნდა გაცოცხლდეს, აი როგორ და რა მოხდება რაბათში, ამას უკვე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის თავმჯდომარე გიორგი ჩოგოვაძე გვეტყვის, თუმცა ეს ერთ-ერთი თემა არ იქნება, რომელთან დაკავშირებითაც მასთან ვისაუბრებთ. მოგესალმებით, ბატონო გიორგი, მადლობა მის რომ ჩვენთან ერთად ხართ. მე-12 საუკუნე როგორ უნდა გაცოცხლოთ, პირველ რიგში ეგ მაინტერესებს. რიგში მოგესალმებით საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის სახელით. თქვენ აღნიშნეთ უკვე, რომ წლევანდელი 26 მაისი თემატიკით იქნება დატვირთული და ეს თემატიკა არის შოთა რუსთაველი და ვეფხისტყაოსანი. თბილისის გარდა სხვა ქალაქებში გაიმართება ეს ღონისძიებები და ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ გაგვეცოცხლებინა ისტორია და ეს შოუ ჩვენი იმედით გადაიქცევა რეგულარულ შოუთ, რომელიც მოიწვევს დამატებით ტურისტებს და არსებულ ტურისტებს საინტერესო სანახაობას შესთავაზებს. ან ტურისტებიც იქნებიან მონაწილეები თუ უბრალოდ სანახაობის? ეს ყველა ადამიანი, ვინც იქ მოხდება, იქნება მონაწილე იმ პერიოდის გაცოცხლების, რომელსაც ვეფხისტყაოსნის ეპოქა ქვია და გარდა აი ამ სიტუაციური გაცოცხლებისა იქნება რა თქმა უნდა შოუთ დატვირთული მონაკვეთები და ყველაზე დიდი კულმინაცია გაჯეთის ციხის აღება. ამის ეს ყველაფერი გაიმართება რაბათის ციხეში. დეკორაცია უკვე არის, წარმოიდგინეთ ეს ულამაზესი ადგილი, ეს ციხე თავისი ნაგებობებით და ახლა ჩვენი მიზანი იქნება სწორედ აი ამ სიტუაციური და სცენოგრაფიული გაცოცხლება ამ ყველაფრის და რა თქმა უნდა ლამაზი საინტერესო შოუს შეთავაზება როგორც ჩვენი თანამოქალაქეებისათვის, ასევე უცხოელი ტურისტებისათვის. დამოუკიდებლობის დღეს რაბათში. და ციხეს რა იღებ? არა, ეს არის მე მგონი ყველაზე სერიოზული პერფორმანსი, რაც ყოველ შემთხვევაში ეს ლაივ ტიპის პერფორმანსი, რაც რეალურად რუსთაველის მოტივებზე დადგმულა, მე ყოველ შემთხვევაში სხვა არ მახსენდება. და ჩვენი სურვილია სწორედ ის, რომ ეს იყოს დასაბამი, იმიტომ რომ მთელ მსოფლიოში არსებობს აი ესეთი ბატალური სცენების გაცოცხლება სხვადასხვა ეპოქაში, იქნება ეს ამერიკის რევოლუცია თუ ვატერლოუს ბრძოლა, აი ესეთი გამოცდილება არსებობს და ჩვენ პირველ პრეცედენტს შევქმნით, რომ საქართველოში გაიმართოს მსგავსი ტიპის შოუ, რომელიც ჩვენი სურვილით ალბათ გადაიზრდება მუდმივ მოქმედ სპექტაკლში შეიძლება. ეს ფიქრობ აი მონაწილეობა მომსწრეობის ამბავი იქნება, რაც ტურისტების კიდევ უფრო ფაქტიურად აი ამ ტიპის ხა რაც გიორგი საუბრობდა, რაც მაგალითები მოიყვანა ბრიტანეთის და სხვა ქვეყნებში რაც მიდის, ის ფაქტიურად თანამონაწილე ხარ, იმიტომ რომ ამას როგორ გითხრათ, თეატრზე მეტი ეფექტი აქვს, იქ ხარ ფაქტიურად და ეხლა თუ მოვიფიქრებთ რაღაცა ისეც რომ ჩაერთონ იქ, არ ვიცი, ეს დრო და დროის ამბავია, მე მგონი. ეს არ იქნება სავარაუდოდ ერთადერთი ის მიზიდულობის წერტილი, რაზეც ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია შრომობს, გულისხმობ 26-ის მდგომარეობით დარწმუნებული ვარ, რომ რუსთაველის 850 წლის იუბილეს კიდე ბევრი სხვა მიმართულებით აუნიშნავთ. კარგი, რაბათის თემას მე მგონი შევძლებთ, თუ საჭირო გახდა კიდე დაუბრუნდეთ. მანამდე ძალიან დამაიმედებლად უკვე მენანება ეს სიტყვა. ბატონო გიორგი, ტიპიურად განსხვავებული სტატისტიკით ვიწყებთ, რომელიც დამაიმედებელზე გაცილებით მეტია. თუ ჩვენ შაშან ამ დროს, როგორც ახლა მოვასწარით საუბარი ეთერამდე, საუბრობთ მართლა განსაკუთრებულ შედეგებზე ერთწლიან ჭრილში, 2017 წლის დასაწყისი განსაკუთრებით ტურიზმისთვის უკვე წინა წლის 4 თვესაც ვეღარ ვადარებ. ანუ ტიპიურად რა სასტარტო პოზიციებია და რა ეკონომიკის განმარტებები. დიდი ტენდენცია და გავანებივრეთ მაყურებელით და ჩვენ თანამოქალაქეებით მუდმივის დიდ ტურისტული ნაკადების უცხოეთიდან და 2016 წელიწადი იყო პიკური, რეკორდული წელიწადი, როდესაც ჩვენ საქართველოში დაფიქსირდა უცხოელი ტურისტების რეკორდული რაოდენობა და მათმა რაოდენობა პირველად გადააჭრა 6 მილიონ ადამიანს. 12 თვის განმავლობაში, ანუ ამ მიმართულებითაც რეკორდული იყო და ასევე შემოსავლების მხრივ 2 მილიარდ ამერიკულ დოლარს გადააჭრა იმ შემოსავლებმა, რაც ჩვენ ქვეყანაში შემოვიდა, სწორედ უცხოელი ტურისტების თვალსაზრისით. წლევანდელი წელიწადი და 4 თვე არსებული სიტუაცია გვაძლევს უკეთეს სურათს და დარწმუნებით შეიძლება უკვე ვთქვათ, რომ ეს იქნება რეკორდების გაუმჯობესების წელიწადი და არ იქნება ეს მცირედი გაუმჯობესება, ეს იქნება მნიშვნელოვანი გაუმჯობესება და შარშან
მოგიჩნდა თუ 6 მილიონი ტურისტი დავხდით, ჩვენი მიზანი წელს არის რომ 7 მილიონი ტურისტი ჩავწეროთ 2017 წლის ბოლოსკენ. აი რას უკავშირებთ ამ ზრდას? ანუ ერთ რამე კონკრეტულად ვით გასაგებია რომ კომპლექსური მიმართულება აგასენ რომ ყველა ბაზარზე იმგნერებს სარეკლამო კამპანია და ეს ეფექტი არ არის თქვა ზამთარში გაკეთებული ზაფხულში ეგრევე ამონაგების ნახვა. მაინც რა მიმართულებებზე უკავშირებთ თქვენ ამ სხვაობის დაჭერას? რახან ეკონომიკური გადაცემა პატარა დეტალს დავამატებ კიდე და ეს ნაწილობრივ პასუხიც იქნება თქვენ შეკითხვაზე. 2015-დან 2016 წლამდე ზრდა აბსოლუტურ ციფრებში იყო 450,000 ახალი საერთაშორისო მოგზაური და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ 450,000-დან 96% იყო ის ტურისტი რომელიც 24 საათიდან მეტი გაჩერდა ჩვენ ქვეყანაში. ანუ თლიანად ზრდა გენერირებული იყო ტურისტებით, იმ ადამიანებით, ვისაც მეტი შემოსავალი შემოაქვს და უფრო დიდხანს შერდება ჩვენ ქვეყანაში და სწორედ ეს არის ნაწილური პასუხი თქვენ შეკითხვაზე. ჩვენი ამოცანა გახდათ რომ როგორც ტრადიციულ ბაზრებზე იმ ბაზრებზე სადაც საქართველოში დადიოდნენ ასე თუ ისე ან იცნობდნენ ჩვენ ქვეყანას, გაგვეხადა ჩვენი ქვეყანა ძალიან ტრენდული, ძალიან მოდური და ეს მნიშვნელოვნად გაზრდიდა ტურისტების რაოდენობას და ესეც მოხდა. იგივე ჩვენი მეზობელი ქვეყნები, DST-სივრცე, ისრაელი და სხვა ქვეყნები, ასევე აღმოგვეჩინა ახალი ბაზრები. ახალ ბაზრებში სპარსეთის ყურის ბევრი ქვეყანა შეგვიძლია გავითვალისწინოთ, ასევე ინდოეთი, ასევე ის ქვეყნები, რომლებიც ნაკლებად იცნობდნენ ჩვენ ქვეყანას, თუმცა მათი ტურისტული ინტერესი გაჩნდა ჩვენი ქვეყნის. საინფორმაციო კამპანიის შედეგია სწორედ ახალი მათ შორის. ჩვენ საერთაშორისო აქტივობების ნაწილში გვაქვს რამოდენიმე ძირითადი მიმართულება, ეს არის გამოფენებში მონაწილეობა, ეს არის სპეციალური პრეზენტაციების ან ეგრეთ წოდებული როუდშოუების ჩატარება ამა თუ იმ ქვეყანაში, მოწვევა ამა თუ იმ ბაზრიდან, ჩვენთვის საინტერესო ბაზრიდან ტუროპერატორებისა და ჟურნალისტების, რა თქმა უნდა, მარკეტინგული კამპანიები და რა თქმა უნდა, სპეციალური საინფორმაციო კამპანიები. ეს ყველაფერი საერთო ჯამში სწორე ნაბიჯების გადადგმა ის რომ საქართველოში მთავრობას გააჩნია ტურიზმის განვითარების სწორი პოლიტიკა, აი ეს ყველაფერი საერთო ჯამში მივყავართ იქამდე. და კიდე რა მიმუშავა, იცი? ტუროპერატორებს, განსაკუთრებით გარე ტუროპერატორებზეა საუბარი, რაც ახლა საუბრობდა ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, ფულის რეალურად ჩვენის საშუალება გაუჩნდათ დაგეგმვიდან გამომდინარე. ანუ ეს შემოსავლები გახდა პროგნოზირებადი მათთვის. და ეს ხდება გეტყვი პირდაპირ დაახლოებით მეორე მესამე წელია და ის პირველი პერიოდი ცოტა ისე იყო სიფრთხილით რო იმაშვები და ეხლა გეგმავენ და აქვთ ფისკალური გეგმებში ბევრი ხარვეზის შესახებ მომისმენი ინფორმაცია, მათ შორის ჩეკინ ჯორჯიას პარკებში, შესაძაც მაისის ბოლო არის და კარგი არის სივას გარდა აეროსმითის კონცერტის მიუხედავად და ბევრი მოლოდინი არსებობდა, საკმაოდ დიდი იყო მოლოდინი, იმიტომ რომ გაწერილი იქნებოდა პროგრამა კონცერტების და ძალიან ბევრის თქვათ წინასწარი გეგმა იქნებოდა ამ შემთხვევაში. რატომ ვერ მოხერხდა ამ დრომდე ჯერ თუნდაც ინფრასტრუქტურული მოწყობა გარშემო ვერ ხდება და ის პირობები, რომელიც აუქციონზე არ გამოცხადებული, ფაქტია არავის არ მოეწონა და პირველი აუქციონი ვერ შედგა. ბლექსი არენას გულისხმობს თქვენ ალბათ. ანუ აი ამ ნაწილში ანუ რა ვერ დაალაგდა, ანუ რასთან დაკავშირებით გვაქვს პრობლემები? ბლექსი არენა არის ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე დღესდღეობით და ის მნიშვნელოვანი ნაწილი იქნება თვითონ ჩეკინ ჯორჯიას პროგრამის, წლევანდელი პროგრამის. სულ რამოდენიმე დღეში ისინი დაანონსებენ მთლიან გრაფიკს თუ რა ჩატარდება საქართველოში, კონკრეტულად ბლექსი არენაზე, თუმცა ბლექსი არენას გარდა იქნება რამოდენიმე მნიშვნელოვანი ღონისძიება ჩეკინ ჯორჯიას პარკებში. სხვა შორის არა მარტო კულტურული და გასართობი გამართულად არის შემდგარი? გამართულად არის და კარგად დაიწყო ეს ყველაფერი და მე მგონი ძალიან კარგად დასრულდება, საინტერესო სიურპრიზები გველოდება შემსრულებლების თვალსაზრისითაც. რაც შეეხება იქ ტექნიკურ ნაწილებს, რაზეც თქვენ საუბრობდით, 20 მაისი იყო ამის კარგი დასტური, ძალიან კარგად ჩაიარა სრული ანშლაგის პირობებში აეროსმითის კონცერტმა. იყო როგორც ემოციური, ასევე ორგანიზაციული აბსოლუტური იდილია. ბრეგოვიჩი დადასტურდა. ეს ჩემი კომპეტენცია არ არის, ისინი დაადასტურებენ. ვინც საჭირო. კარგი და არანაირი რა ქვია ესეთი ინფორმაცია, რაც არ უნდა წვავეთ მიხვდი ახალი ამბავი. ფაქტია რომ ბლექსი არენა წელს კიდე ბევრს ვარსკვლავს უმასპინძლებს, ამაზე მხოლოდ ინსაიდერული ინფორმაციებია, მაგრამ დაველოდოთ. მზადება სეზონისთვის.
რამდენად მომზადებული ხდება ინფრასტრუქტურა, თქვენ პირადად რამდენად კმაყოფილი ხართ? მესმის რომ უმეტესწილად და სწორიც არის პრევალირებს კერძო სექტორი, სახელმწიფოს მხრიდან ეკონომიკის სამინისტროს რო იყოს, თუ გნებავთ ნებისმიერი სხვა ჩარევა რეკომენდაციის დონეზე არის მაქსიმუმ შესაძლებელი, სხვა მხრივ საკმაოდ ლიმიტირებული ხართ, თუმცა თურქეთის ფაქტორის გათვალისწინებით, მოზღვავებული ესეთი ინტერესის გათვალისწინებით ჩვენ ამდენად მომზადებული ხდებით. თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ არა მარტო ეკონომიკის სამინისტრო და ტურიზმის ადმინისტრაცია არის ჩართული ამ ყველაფერში, ის რომ დღეს ტურიზმი პრიორიტეტულია, ისახება იმაშიც, რომ ძალიან დიდი კოორდინაცია მიდის მთელი უწყებების მასშტაბით, როგორც ცენტრალურ დონეზე, ასევე ადგილობრივ დონეზე, იმისათვის, რომ სეზონსაც, მათ შორის სეზონსაც ძალიან მომზადებულები შეხვდეთ. რა თქმა უნდა, საქართველო არ არის შვეიცარია და ეს ყველაფერი იდეალურად ალბათ 2017 წელშიც არ იქნება, თუმცა მზაობა და კოორდინაცია ამ კუთხით მართლაც დიდია და ის რომ დღეს ტურიზმი პრიორიტეტულია, ამაში ეჭვი აჩდება არც კერძო სექტორში და არც მთავრობაში. და მნიშვნელოვანია რა, რომ ჩვენ როდესაც ვახსენეთ და ეროვნულმა ბანკმა როდესაც გამოაქვეყნა, რომ 2016 წელს საქართველოში 2 მილიარდ ამერიკულ დოლარზე მეტი დაიხარჯა უცხოელი ტურისტების მიერ, ეს თანხა მთლიანად მოხმარდა კერძო სექტორს, ანუ დაიხარჯა კერძო სექტორში. ეს არის თანხა, რომელშიც არ შედის ავიაბილეთის ფასი, ეს არის ქვეყანაში ადგილზე დახარჯული ფული, სასტუმრო, ტრანსპორტი, კვება, საყიდლები და ასე შემდეგ, სუვენირები და ასე შემდეგ. ანუ ეს თანხა მთლიანად დაიხარჯა ჩვენ ქვეყანაში და მნიშვნელოვანია კიდევ ერთი ფაქტორი, რომ საქართველოში გაჩნდა პრეცედენტი წელს, როდესაც უცხოელი ტუროპერატორები ჯავშნიდნენ არა მიმდინარე წლის ზაფხულის სეზონს, არა 2018 წლის ზაფხულის სეზონს. ესეც კარგი მაგალითია იმისა, რომ ისინი აკვირდებიან ამ ტენდენციას, აკვირდებიან ამ მოთხოვნას და ინტერესს ჩვენი ქვეყნის მიმართ და ამ ინტერესის შექმნაზე და გაღვივებაზე ჩვენ გავაგრძელებთ, რა თქმა უნდა, მუდმივ მუშაობას. მე არ დავიღლები იმის თქმითაც, რომ 600-ზე მეტი ჟურნალისტი აწვია შარშან საქართველოს ჩვენი მოწვევით. 600-ზე მეტი თქვენი კოლეგა სხვადასხვა ქვეყნიდან და სხვადასხვა მედია საშუალებიდან აშუქებდა საქართველოს. ეს არის დამატებით იმ კამპანიებზე, დამატებით იმ გამოფენებზე თუ ჩვენ აქტივობებზე, რაც ჩვენ ჩავატარეთ და ეს ადამიანები თავიანთ მაყურებელს უკვე პირველ პირში უყვებიან იმ შთაბეჭდილებების შესახებ, რომელიც მათ მიიღეს საქართველოში მოგზაურობის დროს და ეს მიუხედავად იმის რომ ძალიან რთული დასაორგანიზებელია, წარმოიდგინეთ თითოეული მათგანისთვის ჩვენ კვლევები უნდა ჩავატაროთ ავიაბილეთზე, ტრანსპორტზე, გიდზე და ასე შემდეგ. ორგანიზაციულად ძალიან რთულია, საკმაოდ რთულია, მაგრამ იმდენად ეფექტურია, როგორც რეზულტატის მხრივ, ასევე ფინანსური დანახარჯების მხრივ, რომ ამის გაგრძელებას ნამდვილად აქვს აზრი. ჟურნალისტები ძირითადად პრესიდან არიან, მაგრამ არიან ტელევიზიების გადაცემები, ასევე სხვა ტიპის ფორმატები, რომლებიც აი სხვადასხვა კუთხით აშუქებენ ჩვენ ქვეყანას და აი ამ ყველაფერმა ამ წლების განმავლობაში გამოიწვია ის, რომ ინტერესი საქართველოს მიმართ ძალიან დიდია. და როგორც წესი ჩვენ მე 7 მილიონი ტურისტისათვის ვემზადები და დაერწმებული ვარ, რომ ამ შედეგს გაუმჯობესებასაც მოვახერხებთ, მაგრამ თურქეთის პროგნოზის მიხედვით ისინი 2-3 წელიწადში აპირებენ, რომ 50 მილიონი ტურისტი მიიღონ წლის განმავლობაში. ამავე დროს ბაქოში არის განსაკუთრებული კონცენტრაცია და აქცენტს აკეთებენ იმაზე, რომ მათ ჭირდებათ ახლა უკვე ტურიზმის სფეროს განვითარება. აი რეგიონში როგორ პოზიციონირებს საქართველოს თუნდაც იმისთვის, რომ სწორედ რეგიონის სტუმრები ეს ვთქვათ მოზიდვაც მოვახერხოთ ჩვენ და ვიყოთ ვთქვათ თურქეთი, აზერბაიჯანი ანუ აი ამ ნაწილში ვიყოთ ერთ-ერთი მასპინძელი ქვეყანა. თურქეთი მასიური ტურიზმის მიმართულებაა და ჩვენ სამწუხაროდ ჩვენი ზომიდან თუნდაც შავი ზღვის სანაპიროს ზონიდან მათთვისაც ჯერ პროფილდან ტურიზმის მიმართულება საქართველოში ესე მნიშვნელოვნად ვერ განვითარდება. ეს ცოტა სხვა სპეციფიკის ტურიზმია, როგორც ეგვიპტე, როგორც თურქეთი და ასე შემდეგ. თუმცა საქართველოს რეგიონში ლიდერია ამ კუთხით. აზერბაიჯანი, რა თქმა უნდა, ცდილობს რომ გაიმეოროს და საკმაოდ წარმატებითაც შენ შემთხვევაში მათ გააკეთეს სავიზო ლიბერალიზაციის მიმართულებით ძალიან დიდი ნაბიჯები, ასევე ინფრასტრუქტურაში ძალიან დიდი თანხები იხარჯება, მათ ფინანსური რესურსი შედარებით მეტი აქვთ. ნავთობიდან გამომდინარე. Pilad რომ თქვა. კი. თუმცა საქართველოში და საქართველოს მთლიანად ქვეყანაზე შეიძლება იგივეს თქმა, თავარი იქნება რომ ჩვენ არ გავჩერდეთ, ვიყოთ უფრო მოქნილები, უფრო კრეატიულები და უფრო წინ ვიაროთ იმისათვის რომ სხვა ტიპის ნაკლებები გადავხოთ. ანამ რა კითხვაც დასვა. გვაქვს ჩვენის კონკურენტული უპირატესობები, რომელიც გამოგვარჩევს რეგიონში. გარდა იმ შემთხვევისა, რომ ახლა თურქეთში პრობლემებია,
და ამითი ჩვენ ვხეირობთ. ის რეალური კონკურენტული უპირატესობები, რასაც ეკონომიკის სამინისტრო და თქვენი ადმინისტრაცია იყენებს. რა თქმა უნდა, ჩვენ გამოგვაჩევს როგორც ბუნებრივი რესურსები, ამ შემთხვევაში სხვადასხვა ტიპის შეთავაზება, სხვადასხვა ტიპის ტურისტული პროდუქტის შეთავაზება, ასევე მულტიკულტურული ნაწილი, ასევე ისიც რომ თუნდაც ჩვენთან საქართველოში არის ღიაცის პრინციპი და ავიაკომპანიები უფრო დიდი რაოდენობით დაფრინავენ და მათთვის უფრო ადვილი ამ გადაწყვეტილების მიღება, თუნდაც ის რომ განსაკუთრებით ის ტურისტები, რომლებიც შორი დისტანციიდან მოდიან, ცდილობენ რომ კომბინირება გააკეთონ რომელიმე ქვეყანასთან და საქართველოს კარგი საშუალებაა რომ საქართველოს, აზერბაიჯანი, საქართველოს, სომხეთი ან თუნდაც სამივე ქვეყანა იყოს ათვისებული ჩვენ გავლით. ამიტომ ეს ყველაფერი გარდა პაკეტურად ვისებებს გულისხმობთ? აი ზუსტად მაგას გულისხმობთ. პაკეტურად ვისებებს გულისხმობთ, ანუ თუ რაღაცა არის რომ ერთად. აი მაგალითად ის ადამიანები რომლებიც შორი დისტანციიდან მოდიან, თქვათ ჩრდილოეთ ამერიკიდან, თქვათ შორეული აზიიდან. რომ შეძლონ თვარემ ცდილობენ რომ ერთი ტრიპის, ერთი მოგზაურობის დროს ნახონ რამოდენიმე ქვეყანა. საქართველოს ჩამოსვლის შემთხვევაში ადვილად კომბინირდება ის როგორც აზერბაიჯანთან ასევე ზუსტად ამას გულისხმობდი, ანუ იმისთვის რომ რეგიონის დათვალიერებისას მათ შორის საქართველოს იყოს ერთ-ერთი ლოკაცია, სადაც ისინი თქვა მოისურვებენ რომ გაჩერდნენ. ფრენები ახსენეთ და განსაკუთრებული რა ზრდა გვაქვს ამ ზაფხულს მithumetes პირდაპირ რეისების დანიშვნის, ეს გასაგებია რომ სეზონიდან გამომდინარე არის და ვიზა ლიბერალიზაციას უკავშირდება, მაგრამ მეორე არის რომ შემოსული ტურისტების რაოდენობაც აქედან გამომდინარე იზრდება. აი დაახლოებით რა კოეფიციენტის ხობას გვაძლევს გაზრდილი რაოდენობა ფრენების ამ შემთხვევაში და ახალი ავიაკომპანიების, რომლებიც არა მარტო დედაქალაქშია, მათ შორის ბათუმიც აქტიური არის ამ ნაწილში ნამდვილად. ბათუმიც და რა თქმა უნდა ქუთაისიც, რომელმაც უკვე მიიღო ეს დაბლ ბიუჯეტიანი სეგმენტის ნაწილში, მithumetes იქაც ძალიან კარგი სიახლე იქნება, რომ მატარებელი ფაქტიურად აეროპორტის წინ გაჩერდება, ესეც დამატებითი კომფორტის საშუალება როგორც ჩვენი თანამოქალაქების, ასევე უცხოელებისათვის. ზოგადად ის რომ ვიზა ლიბერალიზაციის დროს გაიზრდება ტურისტული ნაკადები საქართველოსდან და იზრდება ეს ტურისტული ნაკადები საქართველოსდან არის ავიაკომპანიებისათვის კარგი სიგნალი. ისინი ფიქრობენ როგორც სიხშირეების გაზრდაზე, იმიტომ რომ მეტი ადამიანი დაფრინავს, ასევე ქვეყნის შიგნით დესტინაციების გაზრდაზე, თუ დაფრინავდა მარტო თბილისში, ისინი განიხილავენ ასევე ქუთაისსა და ბათუმის აეროპორტს და ახალი ავიაკომპანიები ჩვენ ხშირად საუბრის დროს, მათთან მოლაპარაკების დროს გქონია ესეთი შეკითხვა, რომ ტურისტების რაოდენობა გავიგეთ, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია, რომ საქართველოსდანაც დაფრინავდნენ ადამიანები, იმისაც რომ დაბალანსდეს ეს ჩამოსვლის და წაყვანის რეისები და ეს გაზრდილი რაოდენობა ასევე ახალი ავიაკომპანიებისთვისაც კარგი სიგნალია და ემატება წელს და კონკრეტულად ზაფხულის სეზონზე ჩვენ რამოდენიმე ახალი ავიაკომპანიის რეისებს დავაანონსებთ. კი, ნამდვილად ეს სულ რამდენიმე კვირაში მეგობრებო ყველა ერთნაირად ამუშავდა, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში კვირა არ გავიდოდა, რომ არ ყოფილიყო სიახლე სწორედ ახალ ავიაკომპანიებთან დაკავშირებით და განსაკუთრებით ეს ბათუმის მიმართულებაზე საინტერესო პრეცედენტი. ჯორჯენეროისმა ახლა მთლად უკვე ლონდონშიც გააკეთა პირდაპირ რეისი, ამიტომ ესე ძალიან მნიშვნელოვანია. კარგი, ამ თემის გარეშე შევთანხმდით, რომ ვერც გაგიშვებდით. ზურა პოლოლიკაშვილი და ტურიზმის სოფლიო ორგანიზაცია განსაკუთრებით გასახარეს ზურასთან ყველასი ჩვენი პირადი ურთიერთობის მიღმა არის ის, რომ ეს არის პირველი ქართველი ამ დონის თანამდებობაზე, ამ სიმაღლეზე ასული ამ რანგის საერთაშორისო ორგანიზაციაში. მე ვიცი, რომ თქვენ ჩართული ბრძანდებოდით და ყოველწუთიერად ადევნებდით თვალყურს პროცესის მიმდინარეობას. მაყურებელმა და რადიომსმენელმა გიორგი არ იცის ეს დეტალები ზურას არჩევის რა თუ შეიძლება რომ გაგვიზიაროთ და რას ნიშნავს ეს რეალურად გარდა იმისა რომ ქვეყანამ კიდევ ერთი საკმაოდ სერიოზული რეკლამა გაიკეთა ზურაბის არჩევნებში გამარჯვებით. დავიწყოთ იმით რა არის ეს ორგანიზაცია. ეს არის გაეროს ოჯახში შემავალი ერთ-ერთი ორგანიზაცია, როგორც არის ბავშვთა ორგანიზაცია UNICEF-ი და კულტურის ორგანიზაცია UNESCO და ასე შემდეგ. ეს არის გაერთიანებული ერების სოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია. ანუ ყველაზე დიდი ორგანიზაცია, რომელიც სოფლიოში არსებობს ტურიზმის მიმართულებით და ამავდროულად არის გაეროს ოჯახის ერთ-ერთი ნაწილი. მნიშვნელოვანია ზურა პოლოლიკაშვილის არჩევა არა მარტო საქართველოში ტურიზმის განვითარებისათვის ან ლობირებისათვის საერთაშორისო ასპარეზზე, ასევე მნიშვნელოვანია, რომ ამ ტიპის ოჯახში
პირველი პირი, ანუ ხელმძღვანელი ამ ორგანიზაციის პირველად გახდება ქართველი, რაც მერწმუნეთ ცდება ტურიზმის მნიშვნელობას და მთლიანად ქვეყნისათვის ძალიან კარგია. მნიშვნელოვანია, რომ რამოდენიმე წელიწადი ვემზადებოდით ჩვენ ყველა ერთად ამ არჩევნებისათვის. უმნიშვნელოვანესი იყო პრემიერ-მინისტრის და მთლიანად მინისტრთა კაბინეტის ჩართულობა ამ პროცესში, იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი განმაპირობებელი ფაქტორი არჩევნების პერიოდში. რამდენად ქონდა კანდიდატს სახელმწიფოს მხარდაჭერა და ამ ნაწილში ჩვენ რა თქმა უნდა უდიდესი მხარდაჭერა ქონდა პირველი პირით დაწყებული ყველა მინისტრით, რომელიც ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში ნებისმიერი ვიზიტის დროს ჟღერდებოდა ეს, რომ ჩვენი კანდიდატი იქნება ჩვენ გვეყოლება კანდიდატი არჩევნების დროს და ამან ძალიან დიდი ფაქტორი იმუშავა. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ზურაბ-პოლოლიკაშვილი იქნება გამოცდილი კანდიდატია საერთაშორისო ასპარეზზე და ამ ყველაფერს რა თქმა უნდა ძალიან თუმცა დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი მუშაობა დასჭირდა იქნება ეს პრემიერ-მინისტრი კვირიკაშვილი თუ სხვა შორის კერძო პირების დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ეს თემა ის ხო არჩევნები იყო, რომელშიც ყველა ქვეყანა მონაწილეობდა. ალბათ ჩართული იყო ყველა, ხო, ამ პროცესში რეალურად და კონკურენციაც ვიცი რომ იყო უმძიმესი. ძალიან დიდი კონკურენცია იყო, დაჭირდათ არჩევნების დროს მეორე ტურის ჩატარება. მაგაზე არ მქონდა ინფორმაცია. ზურა გადავიდა მეორე ტურში, ორი კანდიდატი გადავიდა მეორე ტურში და უკვე მეორე ტურში გაიმარჯვა ზურაბ-პოლოლიკაშვილმა, საბოლოო შედეგი დაფიქსირდა 18 ხმა ზურას მიმართ და 15 მეორე კანდიდატის მიმართ, ანუ საკმაოდ დაძაბული ბატალიები გავიარეთ. თუმცა კიდევ ერთხელ ეს იყო ჩვენი ერთობის და ერთიანობის ძალიან კარგი შედეგი. ამ ორგანიზაციის პირად ზურაბ-პოლოლიკაშვილს რამდენი ხნით აქვს ლეგიტიმაცია ბატონ გიორგი? 4 წელია პირველი და შეუძლია მეორე ვადითაც იყაროს, თუმცა 2 ვადა არის მაქსიმუმი, რომელიც შეუძლია დაჭერა. აქვს თუ არა მას საშუალება, რომ პარალელურად ელჩის ფუნქციად შეითავსოს თუ ეს უკვე აღარ გამოდის? ეს იმ დონის თანამდებობაა და ისეთი დატვირთული თანამდებობაა, დატვირთული მას მოუწევს სოფლიოს გარშემო ძალიან ბევრი მოგზაურობა. რო ვიკითხეთ, რომ 2016-2015 წელს რამდენი დღე იყო უკვე წინამორბედი 65 დღიდან 53 დღე იყო head office-ში და დანარჩენი იყო ჰაერში და სხვადასხვა ქვეყანაში. ამიტომ Πολύ bon voyage. სტუდიაში მის მასპინძლობას ჯობია რომელიმე Skype-ით ტელეფონით კურსასმენი. კარგია. გიორგი ჩოგოვაძე, ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გსტუმრობდა. თემები ბევრი იყო და მასთან საკმაოდ საინტერესო ინტერვიუს ნახავთ უკვე ჩვენს ვებგვერდზე, ჩვენ საინფორმაციო სააგენტოს ვებგვერდზე და ასევე სოციალურ ქსელებში. მოდი ახლა ვნახოთ SEO დეველოპმენტის ამინდის შედარებით გრძელვადიანი პროგნოზი. შემდეგ რეკლამაზე გავიდეთ, ვიდრე სტუმარს გავაცილებთ და მას უკვე მოყვება ლიკა ქარდავას სპეციალური რუბრიკა, რომელიც გასცდა სტუდიას. დიახ, ასეა. აბადროებით.
პირდაპირ ეთერში და ორშაბათის ტრადიციით საქმიანი დილის ეთერის მიწურულს დეველოპერული რუბრიკის დრო გვაქვს. თუმცა საკმაოდ არატრადიციული ეს რომ ლიკა ქარდავა დღეს სტუდიაში არ ყავს, მაგრამ ეს ტრადიციად იქცევა და ჩვენი გარე ჩართვები აუცილებლად საქმიანი დილის მაყურებელს გაანებივრებს. დღეს ვისაუბრებთ საინტერესო თემაზე, ეს იქნება ენერგოეფექტური პრინციპში კომპლექსი და არა მხოლოდ ერთი კორპუსი, თუმცა უფრო მეტ დეტალს თავად ლიკა და მისი სტუმრები გვეტყვიან. დილა მშვიდობისა გიორგი, მივესალმები მაყურებელს. დღეს ჩვენ განსხვავებული გარემოდან წარმოგიდგენთ უძრავი ქონების რუბრიკას და ვსტუმრობთ მკვადრატის, უფრო სწორად მკვადრატი ვსტუმრობს საქმიანი დილის, ასე ვთქვათ, თანაწამყვანებს. წარმოგიდგენთ ჩორენა დარჩიაშვილს, მკვადრატი უძრავი ქონების გაყიდვების და მარკეტინგის მიმართულებით დირექტორის მოადგილეს და ასევე ირაკლი ბერიძეს, რომელიც პროექტების განვითარების და მენეჯმენტის მიმართულებით კურირებს დეპარტამენტს. სად ვიმყოფებით ჩორენა, საკმაოდ ისეთი არაჩვეული გარემოა, პანორამული ხედები და აქტიური სამშენებლო პროცესი. რომელი ობიექტია და ეს არის ჩვენი მშენებარე ობიექტი, იპოდრომი 2, საკმაოდ პოპულარული კომპლექსი დღესდღეობით გაყიდვების თვალსაზრისით. ჩვენ ვართ პირველი კორპუსის სახურავზე. ძალიან კარგი. რით გამოირჩევა ეს კომპლექსი? თქვენ ბევრ პროექტებზე მუშაობთ, სხვადასხვა პროექტებზე. თქვენი პროექტები გამოირჩევა საუკეთესო ლოკაციებით. რით არის განსაკუთრებული ეს კომპლექსი, რომელიც კარტოზიეს 10 ნომერში მდებარეობს? ადგილმდებარეობა, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი მიმზიდველი კომპონენტია ამ კომპლექსისთვის. რაც მას გამოარჩევს, ეს არის ის, რომ მას გააჩნია ორმხრივი მისასვლელი გზა, 3 კორპუსისგან შედგება და 2 მხრიდან აქვს მისასვლელი, რაც უფრო თავისუფლად გახდის, ასე ვთქვათ, მოძრაობას და ამ 2 მისასვლელით, ანუ სხვადასხვა გზით შეიძლება ქალაქის ცენტრში მოხვედრა. რა თქმა უნდა, ის რომ ენერგოეფექტურია ეს კომპლექსი, როგორც სხვა კომპლექსები, ამაზე ალბათ მე უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. ამას გარდა ის სარემონტო მასალები, რასაც ჩვენ ვიყენებთ და თავისავად ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ დასრულებული რემონტით ვარდება ჩვენი კომპლექსი. ის კომერციული ფართები, რომლებიც, ესე ვთქვათ, 3-ვე კორპუსს ახლავს, განსაკუთრებით და ასევე შიდა ეზოშიც არის გათვალისწინებული კომერციული ფართები. წინასწარ იქნება დღეს არ არის ცნობილი, თუმცა ნამდვილად იქნება ისეთი ინფრასტრუქტურა, რომელიც საჭირო იქნება და აუცილებელი ჩვენი მობინადრეებისთვის. ნამდვილად ეტყობა, რომ საკმაოდ მასშტაბურია, მრავალფეროვანი ინფრასტრუქტურაა და როგორც აღნიშნეთ, რაც ძალიან საინტერესოა, ასევე ენერგოდამზოგავი მიმართულება აქვს აი ამ კომპლექსს და აი ამის შესახებ უფრო დეტალურად ჩვენ შევიტყობთ სიუჟეტიდან, რომელიც მოგვიმზადეს ჩვენმა ოპერატორებმა და სამუშაო ჯგუფმა, შემდეგ დაგიბრუნდებით უფრო საინტერესო თემით. ვიზუალურად მრავალფეროვანი და გამორჩეული საცხოვრებელი კომპლექსების გარდა მკვადრატის მთავარ უპირატესობას მისი ენერგოეფექტურობა წარმოადგენს. სწორედ დათმუნების პროცედურების დასათვალიერებლად საქმიანი დილის გუნდი კარტოზიას 10 ნომერში მდებარე იპოდრომი 2-ის ობიექტზე იმყოფებოდა, სადაც მშენებლებმა დეტალურად გვიჩვენეს ის გზა, რაც ენერგოეფექტურობის რეალური ეფექტის მიღწევისთვის არის საჭირო. პირველ რიგში ჩვენ ვახდენთ დათმუნების ფილის მონტაჟი ხდება წებოცემენტით. ამ წებოცემენტით ჩვენ პირველ ჩაძილვას ვახდენთ, წყალშიო შეჯერება კარგად მოხდეს, ცოტა ხანი შევაყოვნებთ და მას შემდეგ ამ წებოცემენტის დატანას მოვახდენთ უშუალოდ დათმუნების ფილაზე. დათმუნების ფილა წარმოდგენილი გვაქვს ამ შემთხვევაში ჩვენ ბაზალტის ბოჭკო, რომელიც არის ცეცხლმედეგი, უძლებს დაახლოებით 1200 გრადუსს. ადგილზეც უნდა არის გასაზრდელად, აუცილებელია წებოცემენტი ჩავზილოთ მის გარშემო პერიმეტრზე, შეჭიდრობის უნდა მეტი ექნება ამას, რომ მე შემდგომში ექსპლუატაციის პერიოდში ჩამოვარდნის საშუალება არ არსებობდეს. იმისთვის რომ დათმუნების ფილა კედელზე მყარად იყოს გაკრული, მისი რამდენიმე ეტაპიანი დამუშავება ფასადზე გაკრის შემდეგაც მიმდინარეობს. ორი მეთოდი უზრუნველყოფს იმას, რომ ჩვენი ფასადი არ ჩამოვარდება, ეს არის თვითონ უშუალოდ გადაკეტვა და ძუბელირების დატანის პრინციპი რაც იქნება რა. ძუბელირების მოწყობა ხდება უშუალოდ გადაბმის კვანძებში, რაც უკვე წებოცემენტთან იქნება შეხება და უკვე კარგად დამაგდება და შუა ნაწილში, სადაც უშუალოდ მოწყობილი გვაქვს ჩვენ გუნდები. ენერგოეფექტური კომპლექსების აშენებისთვის მკვადრატი როკულის ფირმის ენერგოეფექტურ მასალებს იყენებს. სპეციალურად ჩვენთვის ჩატარებული პატარა ექსპერიმენტით დავწმუნდით, რომ დათმუნებისთვის გამოყენებული მასალა არა თუ ცეცხლგამძლეა, არამედ ცეცხლის წაკიდების პროცესში მისი მეორე მხარე არც კი ცხელდება. ჩვენ ნახეთ, რომ ეს ქვაბამბა არ დაიწვა და არათუ არ დაიწვა, პირიქით, ანუ არც კი გახურდა მისი მეორე მხარე და შეგვიძლია ეს ხელითაც მოვსინჯოთ.
მაქსიმალური ეფექტის მისაღწევად Mკვადრატი დაბალ ემუსიურ მინაპაკეტსა და მაღალი ხარისხის კარფანჯრის პროფილებს იყენებს. კომპანიაში აცხადებენ, რომ ამის მიზეზი ერთის მხრივ მობინადრეებისთვის კომუნალური ხარჯების შემცირება, მეორეს მხრივ კი გარემო რესურსების მოფრთხილებაა. Mკვადრატი აშენებს ენერგოეფექტურ შენობებს. დღეს ჩვენ ვაკრათ ფასადზე ქვაბამბას, რითიც ვინარჩუნებთ შენობაში სითბოს, ამით ზოგადად მოსახლეობის კომუნალურ გადასახადებს და ვუფრთხილდებით გარემო რესურსებსაც. შენობის დათმუნების პროცედურები საკმაოდ ხანგრძლივი და მრავალკომპონენტიანი აღმოჩნდა, რის გამოც ობიექტზე მისვლა რამდენჯერმე დაგჭირდა. მაყურებელმა უკვე ეხილა როგორ მოვაწვეთ კედრის დათმუნება, უკვე წასმული გვაქვს დეკორატიული ბათქაში, ამას წავუსვამთ შემდგომ ველოდებით ამის შეშრებას და წავუსვამთ ორ პირის აღებავს და გვექნება სრულყოფილად მოწყობილი ფასადი. გრძნობენ თუ არა მაცხოვრებლები ენერგოეფექტური სახლების რეალურ უპირატესობას. ამის გასარკვევად საქმიანი დილის გუნდი ყაზბეგის 25 ნომერში მდებარე საცხოვრებელი კომპლექსის ერთ-ერთ მობინადრეს ეწვია. ძალიან დიდი სხვაობა ჩვეულებრივ სახლსა და ამ ტიპის სახლებს შორის იმის დამიხედვით, რომ ტემპერატურა, რომელი ტემპერატურაც დგას სახლში, ფაქტურად არ იცვლება. გასაგებია დამოკიდებულია იმასთანაც, რომ ხარჯები მოგესალმებით გათხოვების ხარჯები ყველაზე ესეთი ხარჯებია და საკმაოდ ძალიან დიდი შეღავათი ვიგრძელით. აღსანიშნავია, რომ Mკვადრატის მიერ აშენებული ყველა საცხოვრებელი კომპლექსი მსგავსი პროცედურების გავლის შემდეგ უმაღლესი ხარისხის მასალით ითბუნება. როგორც ჩვენ სიუჟეტში ვნახეთ, კომპლექსში გათვალისწინებულია ენერგოდამზოგავი ტექნოლოგიები, რომელიც 23%-ით ზოგავს ენერგიის ხარჯებს მობინადრეებისთვის. ირაკლი, თუ შეიძლება უფრო კარგად განგვიმარტოთ, რა ტექნოლოგიებთან გვაქვს საქმე და რა ძალიან საინტერესო ალბათ პოტენციური მყიდველისთვის, რამდენად აძვირებს ეს ფასა, ეს ტექნოლოგია და რა სარგებლის მომტანია მაცხოვრებლისთვის. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ძირითადი კომპონენტი ასე ვთქვათ ენერგოეფექტურობის ეს არის შენობის გარე კონტურის ფასადის დათბუნება, რადგან ის ყველაზე დიდ გავლენას ახდენს თუ რამდენად ენერგოეფექტურია შენობა. ამ კუთხით ჩვენ ხმარობთ როგორც ენერგოეფექტურ მასალებს, როგორც არის ვთქვათ როკული, რომელიც ათბუნებს კედელს, ასევე დაბალ ემისიურ მინაპაკეტს და მაღალი ხარისხის კარფანჯრის პროფილებს, რომელიც ასევე დამატებითი ეფექტი არის ენერგოეფექტურობის მიღწევადობაში. ანუ ეს არის კომპლექსი, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიისა, რაც საერთო ჯამში იძლევა 23%-იან შედეგს. საერთო სარგებლობის ფართებში განთავსებული ელექტრომანათებლები თუ ელექტროდანადგარები არის უმაღლესი ხარისხის, რომელიც არის თანამედროვე სტანდარტებით ნაწარმოები და შესაბამისად გააჩნიათ დაბალი ენერგომოხმარების მაჩვენებლები. რაც შეეხება ღირებულებას, გააჩნია რა კონტექსტში შევხედავთ. თუ ჩვენ ავიღებთ მიზნად, რომ მივაღწიოთ ენერგოეფექტურობას, მაშინ ჩვენს მიერ გამოყენებული მასალები გვაძლევს იმის საშუალებას, რომ მაქსიმალურად ეფექტურები ვიყოთ, მაგალითად არ იყოს კედელი განსაკუთრებულად სქელი, რომ მივაღწიოთ რაღაც ფაქტორს, თუმცა თუ შევადარებთ, ასე ვთქვათ, შენობებს, რომელიც არ არის საერთოდ დათბუნებული და გააჩნია მაღალი თბოგამტარობის კოეფიციენტი, ანუ ნაკლებად ეფექტურია, რა თქმა უნდა, მათთან შედარებით მშენებლობა უფრო ძვირია. გამომდინარე იქიდან, რომ გამოყენებული კომპონენტების რაოდენობა მატულობს და მათი ხარისხი და კლასიფიკაცია. ჩვენი დაკვირვებით, თუ კონკრეტულად მშენებლობის ნაწილში ავიღებთ და არ გავითვალისწინებთ იმ გარემოებას, რომ ენერგოეფექტურობა გვაძლევს საშუალებას, რომ მაგალითად უფრო მეტი ფართი გამოვიყენოთ სარეალიზაციოდ, ვიდრე ამას გავაკეთებდით იმ შემთხვევაში, თუ არ გამოვიყენებდით ენერგოეფექტურ მასალებს. თუ ამ ფაქტორს გამოვრიცხავთ, დაახლოებით 3-დან 5%-მდე არის, ასე ვთქვათ, ფასთა სხვაობა ამ კომპონენტების გათვალისწინებით თუ გათვალისწინების გარეშე. ესეგები, ანუ 3-დან 5%-მდე. რაც შეეხება შორენა ბინებში, ბინების რემონტს, მოპირკეთებას, რა მასალებს გამოიყენებთ, როგორც ვიცი, თქვენი ყველა კომპლექსი ბარდება დასრულებული რემონტით, მთლიანად ბარდება, ასე ვთქვათ, გასაღების ჩაბარების პრინციპით, რაც ძალიან მიმზიდველია მობინადრისთვის და დიდი კომფორტია. სარემონტო მასალებს რაც შეეხება, ამ ყველაფრის ნახვა მომხმარებელს შეუძლია ჩვენს გალერეში, ქავთარაძის პირველი, სადაც წარმოდგენილია სრულად, ესე ვთქვათ, მასალებიც და სანიმუშოდ გარემონტებულია ბინა. თუმცა ნებას მომცემთ ბრენდებსაც დავასახელებ, ანუ ფილების ჭრილში ვიყენებთ მარაცის ბრენდს, გროეს ვიყენებთ, ეგერის 33 კლასის ლამინატს, ასევე იტალიური სამზარეულო პენსარეკასას წარმოების და ასე შემდეგ. ყველაფერი, რა თქმა უნდა, გალერეში
შეიძლება რომ ნახოთ და საკმაოდ გემოვნებიანად არის შერჩეული ჩვენი დიზაინერების მიერ და თანამედროვე არჩევაში რამდენად შეუძლია მყიდველს რომ ჩაერთოს თუ კი სარემონტო პროცესი არ არის დაწყებული. თუ კი პროცესი დაწყებული არის, რა თქმა უნდა, ეს ძალიან საინტერესო ეტაპია, ესე ვთქვათ, ჩვენი მომხმარებლებთან ურთიერთობის, დიზაინერებთან ერთად მათ შეუძლიათ დაგეგმონ თავიანთი ბინა თავიდან ბოლომდე თავიანთი სურვილის და გემოვნების მიხედვით. მგონი ზუსტად კარგი დროა იმისთვის, რომ დროულად შეიძინონ და ასე ვთქვათ, ჩაერთონ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ერთი მომენტი, გარემონტებულთან ერთად, როდესაც ადამიანი უკვე გადადის ბინაში და ჩვენ მას გასაღებს გადავცემთ, ბინა არის სრულად აბონირებული წყალი, დენი, გაზი, ანუ არაფერზე ზრუნვა მას არ უწევს, პირდაპირ შეუძლია ცხოვრების დაწყება. ძალიან კარგი. რამდენი პროცენტია დაახლოებით გაყიდული, რა ეტაპზეა გაყიდვების სტატისტიკა? ბინების ნახევარზე მეტი გაყიდულია, მშენებლობაც ასე ვთქვათ, კარგასი უკვე დასრულებულია და ახლა უკვე ძალიან საინტერესო ეტაპი იწყება ბინების. მის და მშენებლობა როდის სრულდება, ირაკლი, ანუ ექსპლუატაციაში როდის შედის? 2018 წლის ზაფხულში მთლიანად დასრულდება კომპლექსი. ამჟამად უკვე დასრულდა სამუშაოები, რკინაბეტონის კარკასის სამუშაოები. ფაქტიურად მთლიანად დასრულებულია, აქტიურად მიმდინარეობს შიდა სამუშაოები, მათ შორის ფასადზე მუშაობა. სულ მალე დაიწყება საბავშვო ბაღის შენობის მშენებლობაც და 2018 წლის ზაფხულში სრულად იქნება დასრულებული კომპლექსი. მე ვფიქრობ, რომ 2018-ში აუცილებლად ჩვენს გადამღებ ჯგუფთან ერთად ვესტუმრებით ამ კომპლექსს, დავეთვალიერებთ, უკვე სახეზე გვექნება სრული ინფრასტრუქტურით მოწყობილი კომპლექსი. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიმასპინძლეთ. არაჩვეულებრივი ხედებია. პროცესით სამშენებლო პროცესი საკმაოდ აქტიურია, წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა. მაყურებელს კი გონივრულ და წარმატებულ ინვესტიციას უძრავ ქონებაში. მადლობა მკვადრატს პარტნიორობისთვის და ესეთ კარგი პრეზენტაციისთვის, რომელიც ცხადია აქ ლომისწული ლიკა ქარდავასია. მადლობა მას ესეთი კარგი ჩართვისთვის, დილა ადრიან. დარწმუნებული ვარ, ხუთშაბათის რუბრიკაც საკმაოდ საინტერესო იქნება. და ორშაბათს თუ ახლა ლიკა თავად გადაწყვეტს, როგორც საკუთარი რუბრიკის გამკარგავი, კვლავ ამ სტუდიაში უმასპინძლებს თავის სტუმრებს და სპიკერებს. ჯერ იდგება საქმის კურსზე. მე ძალიან დაინტერესებული ვარ, რომ ბექაბაციკაძემ რაც შეიძლება შინაარსიანად ჩავაყენო საქმის კურსში მიმდინარე მოვლენებისა ეკონომიკაში და ბიზნესში. თუმცა დარწმუნებული ვარ, არც დღეს უჩივის ექსკლუზივებს. დილომშვიდობისა გიორგი, მივესალმე მაყურებელს. მოკლედ ვისაუბრებ სტიქიაზე, რომელიც წინა კვირაში მძვინვარებდა საქართველოს მასშტაბით შედეგებზე მისი რა ზარალი მოიტანა და ზოგადად ეს თემა იყო და არის დღესაც უნდა ანაზღაურებდეს თუ არა სახელმწიფო ზარალს, რომელიც ფერმერებს ადგებათ. აგროდაზღვევის თემაზეც ვისაუბრებთ, მათ შორის ფერმერებთან, რომლებმაც უშუალოდ მიიღეს ეს ზარალი. ასევე ძალიან საინტერესო ინტერვიუ გვაქვს ირანის ელჩთან საქართველოში, რომელიც ზუსტად 15 საათზე მაყურებლისთვის იქნება, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომის სეით ჯავად ყავამშაჰით ესაუბრა ელენე ჩომახიძე და საკმაოდ საინტერესო თემებზე მის გათვალისწინებით, რომ ირანსა და საქართველოს შორის ეკონომიკური სავაჭრო ურთიერთობები, ასე ვთქვათ, არის ერთ-ერთი პრიორიტეტი და მათ შორის ტურიზმის სექტორშიც გიორგი ჩოგოვაძე იყო დღეს საქმიანი სტუმარი და ამ მიმართულებითაც საკმაოდ დიდი ზრდა არის ტურისტებისა საქართველოში ირანიდან. ასევე 15 საათზე პირდაპირ ეთერში გვექნება პრესკონფერენცია, რომელსაც აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელი გამართავს. მერიის აუდიტის შედეგებზე ისაუბრებს და 15 საათზე ზუსტად 15 საათზე შემოგთავაზებთ მთავარი აუდიტორის პრესკონფერენციას პირდაპირ ეთერში. ვნახოთ პრინციპში ვიდეო ანონსიც და სხვა თემები, რომელზეც ჩვენი ჟურნალისტები დღის განმავლობაში ემუშავებენ. რა ზარალი მიიღეს ფერმერებმა სტიქიის შედეგად და უნდა უნაზღაურებდეს თუ არა მათ ზარალს მთავრობა. დეტალები საქმის კურსში. რა ირანული საინვესტიციო პროექტები იგეგმება საქართველოში და როგორია ორი ქვეყანას შორის არსებული ეკონომიკური ურთიერთობების პერსპექტივები. საქმის კურსში ირანის ელჩი ჩაგაყენებთ. ექსკლუზიური ინტერვიუ სეიედ ჯავად ყავამშაჰიდთან. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. ხვდებით ზუსტად 3-ზე. TV Pirveli.
მოკეთ რჩებით ტევპირველზე და რჩებით საქმის გულში ბიზნესის და ეკონომიკის მთავარი ამბების, რომელსაც ბექა ბაციკაძე ზუსტად 15 საათზე გაგვაცნობს და უკვე შემაჯამებელი საქმის გულში ის დაგვიბრუნდება 22 საათსა და 30 წუთზე და სანამ საქმიანი დილას დავასრულებთ ეროვნული ბანკისგან კიდევ ერთი ინფორმაცია საფინანსო სექტორის მომხმარებელთა უფლებების და ინტერესების დაცვის მიზნით ეროვნულ ბანკში მომზადდა ფინანსური ორგანიზაციების მიერ მომსახურების გაწევისას მომხმარებელთა უფლებების დაცვის წესი, რომელიც 2017 წლის 1 ივნისიდან ამოქმედება სულ რამდენიმე დღეში. წესი არაერთ სიახლეს მოიცავს და არაერთ სიახლეს თავაზობს საფინანსო სექტორის მომხმარებლებს, მათგან ერთ-ერთი გამოსაყოფი და ყველაზე მნიშვნელოვანი მისი მოქმედების არეალის გაფართოებას უკავშირდება. თუ აქამდე მოქმედი რეგულაციები მხოლოდ კომერციულ ბანკებს ავალდებულებდა, რომ მომხმარებლებთან ურთიერთობების სპეციალური წესები დაეცვა, ამიერიდან ეს ვალდებულება დაეკისრება მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს და არასაბანკო სადეპოზიტო დაწესებულებებს, საკრედიტო კავშირებს და მათ შორის კვალიფიციურ საკრედიტო ინსტიტუტებსაც. თუ დღემდე მოქმედი რეგულაციებით მნიშვნელოვანი ინფორმაციის თავმოყრა ხელშეკრულების თავსარჩი მხოლოდ ფიზიკური პირებისათვის იყო სავალდებულო და შეეხებოდა მხოლოდ 300-დან 50,000 ლარამდე საკრედიტო და სადეპოზიტო პროდუქტებს, ახალი ვერსიით ეს ვალდებულება იურიდიულ პირებზეც გავრცელდება და პროდუქტების თანხობრივი არეალი უკვე 200,000 ლარამდე გაიზრდება. ასეთი არის ეროვნული ბანკისგან ბოლო ინფორმაციები და ისინი გვანებივრებენ ბოლო დღეების განმავლობაში საქმიანი დილის მიწურულს სიახლეებით. უდავოდ დასაფასებელია ეროვნული ბანკის ესეთი საკომუნიკაციო ველის გაინტენსიურობა ძალიან და ეს პოლიტიკა, რომელიც განაახლა, ამ შემთხვევაში კობა გვენეტაძემ და მისმა გუნდმა, ჩვენი კომპლიმენტები საიმისოთ, რომ მუდმივად საქმის გულში გვეძლევა საშუალება, რომ ჩავაყენოთ ჩვენი მაყურებლები. ბექაშჯერი დადგება 15 საათზე, როგორც ანალაპიაშვილმა მოგახსენათ, ზუსტად 15 წუთში კი არც კი 10 წუთში გვანცალაღიძე თავისი სუპერ საინტერესო და გემოვნებიანი რესპონდენტებით და ნარატივით დარჩით ტევპირველზე და ასევე გვისმენთ რადიო ჰერეთის და რადიო თბილისის საშუალებით. წინ საკმაოდ საინტერესო კვირა გვევლის და ამიტომ ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას და შემოსავლებს. საბადროებით.